ვისიფასო მეგობრებო, აი დაგახუჩაბათი დღე 28 თებერვალი 11 საათი სულ რაღაც 3 წუთი დავაგვიანეთ პირდაპირ ეთერში გასვლამდე და ბოდიშს გიხდით რა თქმა უნდა ამისთვის, თუმცა ვიცი რომ დღეს ძალიან ბევრი ადამიანი ელოდება ამ ჩვენ პირდაპირ ეთერს და მოდი დავიწყებთ წარდგენით თქვენს ბოლოდის ბოროტად ესე თქვა არ გამოვიყენებ და გადავალ პირდაპირ მე რომ გითხოს წარდგენას არ სჭირდება, თუმცა მაინც ვიტყვი რომ ქალბატონი თინიკო კუჭუხიძე იქნება დღეს ჩვენი სტუმარი და ვინც არ იცნობს ქალბატონ თინიკოს თუ რა რეგალი აქვს მას მინდა რომ მოკლედ თქვა, თუმცა ჩვენი ინტერვიუს დროს ძალიან ბევრ საკითხს შევეხებით. დღეს ძალიან საინტერესო ეთერი გვექნება, ამიტომ ძალიან ბევრი კითხვაა საჭიროდ იმისთვის რომ ჩვენ მაქსიმალურად შევეცადოთ ქალბატონ თინიკოსთან ერთად გაგცეთ თქვენ პასუხები. ქალბატონი თინიკო გახლავთ არაერთი ესე ვიტყვი, საერთაშორისო ესე ვთქვათ, გამარჯვებული და პრიზიორი, ევროპის ჩემპიონი და მე მინდა აღვნიშნო, რომ ესეთი ფედერაცია არსებობს SMS-ი და მისი ოფიციალური წარმომადგენელი არის საქართველოში და როგორც საერთაშორისო დონის ესე ვთქვათ, მნიშვნელობის არის ეს მე უკვე ჩვენ მსვლელობის დროს აუცილებლად აღვნიშნავთ და ძალიან ბევრ თემას შევეხებით. მოკლედ დავიწყოთ ძალიან მარტივად, სწრაფად და ქალბატონო თინიკო კიდევ ერთხელ გამარჯობა. მე თქვენს პირდაპირ ახლა დავშნები და დავიწყოთ ჩვენი ესე ვთქვათ მოხმარებლის გათვითცნობიერება სხვადასხვა საკითხში. კარგით. გამარჯობა პირველ რიგში ყველას. მე ვარ თინიკო კუჭუხიძე და ეს არის კომპანია LB Lavend Beauty. დღეს განსაკუთრებულად ყურადღება მინდა გავამახვილოთ იმ ცნობილ და ძალიან ხშირად გაჟღერებულ საკითხებზე, რაც შეეხება გელ-ლაქს, გელ-ლაქის მოხმარებას, გელ-ლაქის დაგებას, ტექნიკურ საკითხებს. არაფერს არ გავაკეთებ პრაქტიკულად, მაგრამ ველოდები თქვენს კითხვებს. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრს ალბათ გქონიათ პრობლემები გელ-ლაქთან დაკავშირებით, გქონიათ რატომ იფრჩხნება ზედაპირზე გელ-ლაქი, საიდან იფრჩხნება, როგორ და აი წარმოიდგინეთ მაქვს თქვენთვის გამზადებული 25 მიზეზი იმისა, არ გეშლებათ 25 მიზეზი იმისა, რატომ და რისთვის ფუჭდება გელ-ლაქის საფარი, რატომ იფრჩხნება, რატომ ხდება აშრევება. მოკლედ მე აქ პატარა ესე ვთქვათ შპარგალკა გამოვიყენე ჩემთვის, ჩამოვწერე იმისთვის რომ არ დამავიწყდეს რომელიმე საკითხი, ველოდები თქვენგანაც იყოს რაიმე განსაკუთრებული კითხვები თუ გაქვთ. და იმედია ძალიან ბევრ საინტერესო თემებს შევეხებით და მათ შორის იმასაც რომ ჩვენი კომპანია ყოველთვის მზად არის მომხმარებლის აზრი გაითვალისწინოს მათი შეკითხვები, მათი პრობლემები, ჩვენი პრობლემებია და მე დიდი ხანია უკვე ამ კომპანიას ვაკვირდები, ვითარდება და ვითარდება ალბათ ყველა ვინც ფარავს ამ კომპანიის მასალებს დარწმუნდება იმაში რომ განვითარების დონეზე ვდგავართ. მოკლედ, პირველი რაც მინდა ვთქვა პირველი განსაკუთრებული, რასაც ვეხები, ეს არის გელ-ლაქის აშრევების ის მომენტი, რაც შეეხება სუფთა მანიკურის შესრულებას. რას ნიშნავს სუფთა მანიკური? ეს არის მანიკურის პროცედურა, როდესაც ფრჩხილის ზედაპირი, კერატინის დისკი, კუწიკულის მიდამოები, გვერდითა მორგვების მიდამოები, აბსოლუტურად სულ ყველა ნაწილი იქნება გასუფთავებული ლამაზად, კარგად. აქ მე მინდა რეკომენდაცია გაუწიო აპარატურულ მანიკურს, იმის გამოისობით, რომ სავარაუდოდ აპარატურული მანიკური დღესდღეობით ითვლება ყველაზე სუფთა მანიკურად, ყველაზე დარწმუნებული იქნებით იმაში, რომ ფრჩხილის ზედაპირი, კერატინის დისკი არის სრულად გასუფთავებული ეპონიხიუმისგან, რუსულად რომ თქვათ პტერიგიუმისგან და მთავარია, მინდა ნაკლებად გაგიწიოთ რეკომენდაცია კლასიკურ მანიკურთან დაკავშირებით, ის რაც ეხება აბაზანების სველი მანიკურის, აბაზანების ჩალბობას, ასევე რაც ეხება რაიმე კუტიკულ რემუვერის ან სხვა რაღაცის გამოყენებას, დამარბილებელი საშუალებების გამოყენებას. მოკლედ, ყურადღება მიაქციეთ თქვენს აპარატურულ მანიკურს, კარგად გამოიყენეთ ფრეზები, რომელიც საჭირო აპარატურული მანიკურისთვის, გვერდით ამორგვები და ზედაპირი გაასუფთავეთ კარგად. აი ქალბატონო თინიკო, რადგან ამაზე ლაპარაკობ, ვინც არ იცის აი ეს აპარატურული მანიკური. დამეწმეთ არ არის რთული ისწავლოთ,
მაგრამ თუ არ იცით, ყოველ შემთხვევაში როგორღაც უნდა პირველი ნაბიჯები უნდა გადადგათ, მე მგონი წინსვლისკენ 21 საუკუნეა, როგორღაც სხვა ტექნიკაც უნდა შევითავსოთ. ამას მე მარტო არ ვამტკიცებ, რომ აპარატურული მანიკური არის გელ-ლაქის კარგი დამაგრების ერთ-ერთი მიზეზი, ერთადერთი არა, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი. ამიტომაც ნელა-ნელა განვითარებისკენ გადადგათ ნაბიჯები და შევისწავლოთ უნდა აპარატურული მანიკური. მაგრამ თუ მაინც ეხლა ამ ეტაპზე არ გაქვთ ამის საშუალება, მაშინ აუცილებელი, ანუ ეს მერე უკვე ნელა-ნელა განვიხილავთ კიდევ ამას, აუცილებელია საგულდაგულოდ გასუფთავეს ზედაპირი ფრჩხილისთვის საჭირო, ეს უკვე მეორე საკითხად მაქვს გამოყენებული ფრჩხილის ზედაპირი გასუფთავდეს კრივებით, რომელიც არის ფრჩხილის აბრაზიულობით, ანუ გრიტებით, შეესაბამება ფრჩხილის ზედაპირის გაფუჭება რომ არ მოხდეს, ფრჩხილის ზედაპირის ზედმეტი დაზიანება რომ არ მოხდეს, ეს არის 180-200 გრიტი დაახლოებით, ოღონდ ნატურალური ფრჩხილისთვის განკუთვნილი სპეციალური კრივებით. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში კუწიკულასთან ახლოს არ მივდივართ, ვერ მივდივართ კარგად და გვერდით ამოკვებს ღრმად ვერ ვამუშავებთ, მაგრამ მაქსიმალურად შევეცადოთ რაც შეიძლება ახლოს მოვნიშნოთ გელ-ლაქის საფარის მიდამოები და ეს რა თქმა უნდა ხელს შეგვიწყობს, რომ მანიკურის სისუფთავეს ალბათ ამაში მდგომარეობს. კიდევ ფრჩხილის ზედაპირი აუცილებლად არ ვიცი რამდენი იყენებთ კლიპს იმისთვის, რომ გახავიანება მოხდეს. მეორე საკითხად მაქვს ზუსტად კლიპების გამოყენების საკითხი დაყენებული, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ზედაპირის გახავიანებისთვის და ასე ვთქვათ, ბუსუსების წარმოსაქმნელად, რომელიც შემდეგ საფარს დაიმაგრებს, იყენებენ ხოლმე ბავს, ანუ რბილ კლიპებს, რომელიც სქელი აბრაზიულობაც აქვს თხელი, სქელი კლიპებია თვითონ. ძირითადად ეს კლიპები გამოიყენება ხელოვნური ზედაპირისთვის, ან ნატურალური ზედაპირისთვის, მაგ შემთხვევაში თუ გჭირდება ზედმეტი ხავიანობის მოსასწრობა და ამ შემთხვევაში, როდესაც წვრილი აბრაზიულობის, თხელი აბრაზიულობის ბავს გამოიყენებენ, ზუსტად ვიცი რომ შლიფოვკა რუსულად რო თქვათ, ანუ გაპრიალება უფრო ხდება, ვიდრე ხავიანი ზედაპირის წარმოქმნა. ამიტომაც შესაძლებელია რომ გამოიყენოთ ნატურალური ფრჩხილისთვის განკუთვნილი კლიპები, ოღონდ ზრდადობის მიხედვით მოხდეს გახავიანება, ანუ კუწიკულიდან თავისუფალი კიდის კენ. კიდე ვაპატიეთი ნიკო, ერთი უბრალოდ ზუსტად ამასთან დაკავშირებით, ხშირად არის ხოლმე, რამდენად სიღრმეში უნდა ჩავიდეს? არა, ძალიან ნაზად. მხოლოდ და მხოლოდ წარმოიდგინეთ ზედაპირის ის ერთი პატარა შრე იკლიბება, რომელიც არის ღმერთის გამოცემული, ასე ვთქვათ, ბზინვარება. ეს ძალიან ოდნავ. ოდნავ, ბზინვარება არ უნდა ეტყობოდეს ფრჩხილის ზედაპირს. უნდა იყოს აუცილებლად მატი ეფექტის, მაგ შემთხვევაში ეს იმას ნიშნავს, რომ შრეები გახსნილია და შემდეგი ეტაპისთვის, შემდეგი სითხეების და მასალების გამოსაყენებლად უკვე შრეები იქნება სრულად მოხმარებისთვის, ასე ვთქვათ, გამზადებული. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ჩვენ ბაფით გადავაპრიალებთ ამ ზედაპირს, ბუსუსები აღარ წარმოიქმნება, მოჭიდების პრობლემა შეიქმნება და ხშირ შემთხვევაში ასეთი ნამუშევარი აშრევებამ ხდება მთლიანად, ესე მთლიანად ზედაპირი პლასტიკური საფარივით მოიხსნება ხოლმე. ზუსტად ამის მიზეზი არის, ერთ-ერთი მიზეზი არის ეს. კიდე მქონდა შევთქვევა, რომ მაშასე მიზეზი ნომერი 3. მე ცოტა ჩავიჭყიტები ხოლმე თქვენის ნებართვით. ეს არის ნარჩენი მტვერი ზედაპირზე. ამას ძალიან ბევრი არ აღწევს ყურადღებას. აბა ეხლა მომიყევით და მითხარით, დამიკომენტარეთ ყველა, რამდენი ხმარობთ სპეციალურ ჯაგრის და ჯერ კიდევ არ ვიბერავთ სულს, ესე უკეთება ხოლმე შემთხვევაში მინახავს. ანუ რამდენი შეგიძლიათ გამოიყენოთ ჯაგრისი, იმიტომ რომ ჯაგრისის ხმარებისას ჩავდივართ როგორც ღრმად კუტიკულებში, ისევე გვერდით ამოგშოთ, მთლიანად ვაშორებთ ნარჩენ მტვერს. მაგრამ მარტო ჯაგრისი რო არ ყოფნის, აუცილებელია გვერდით ამოკვებიდან კარგად ამოიწმინდოს კლინსერით ან სპირტით. ზედაპირის გასუფთავება აუცილებელია კიდევ ცალკე ბამბით ან საფენით. ყოველ შემთხვევაში ბამბას მოერიდეთ, იმიტომ რომ ტოვებს ბუსუსებს, ძირითადად უფრო ბუსუსების გარეშე სპეციალური საფენებია, იმითი ისარგებლეთ და გაასუფთავეთ, შეამზადეთ ფრჩხილის ზედაპირი კარგად. ეხლა მეოთხე საკითხად გამოვიყენე ის საკითხი, ის მიზეზი, როდესაც არასწორად და არათანაბრად, არასათანადოდ, ასე ვთქვათ, არის ცხიმოვნების და ტენიანობის ყველაზე საინტერესოდ იწყება ეხლა. კი, მოცილებული ცხიმოვნების და ტენიანობის პრობლემა. მაშასე, ეს არის დამოკიდებული ფრჩხილის ტიპებზე. თუ ჩვენი მოცემული მომხმარებლის ფრჩხილი არის მშრალი,
ძლიერი, მყარი, სქელი ფრჩხილები, ამ შემთხვევაში ჩვენ არ გვჭირდება ზედმეტი მასალები გამოვიყენოთ და საკმარისია, სრულიად საკმარისია გაბაფერების, ანუ გადახავიანების შემდეგ სრულიად საკმარისია გამოვიყენოთ ბონდი. მაგრამ თუ ფრჩხილი არის ელასტიური, ცხიმოვნება მომატებული, ასევე ტენიანობა მომატებული, მაგ შემთხვევაში მე რეკომენდაციას გავუწევდი ბონდთან ერთად ვიხმაროთ უმჟავო პრაიმერი. რაც შეეხება პრაიმერების რიგს, ყოველთვის მეკითხებიან, ანუ პრაიმერი გელ-ლაქის ქვეშ, გასაგებია, ბევრი კომპანია არ ხმარობს ამას, ზოგი ხმარობს, ზოგი არა, მაგრამ ჩვენს კომპანიას აქვს ასეთი მიმართულება. თუ ფრჩხილის ზედაპირი არის ელასტიური, ტენიანი და ასე მალემტვრევადი, თხელი მაგ შემთხვევაში ერთ-ერთი იმ ნაბიჯთაგანი, რომელიც უნდა გავაკეთოთ, ეს არის აუცილებლად ბონდთან ერთად გამოვიხმაროთ პრაიმერიც. მაგრამ რა ხდება პრაიმერის შემთხვევაში? ბონდი არის ის მასალა, იგივე პრაიმერია, მაგრამ არის ის მასალა, რომელიც არ შეიცავს მეტაკრილის მჟავას, არის დამზადებული ლიმონმჟავის, ძმარმჟავის და სხვა სპირტოვანი მინარევებისაგან, მაგრამ უმჟავო პრაიმერიც კი შეიცავს სადღაც 20%-მდე მეტაკრილის მჟავას. ბონდი შეგვიძლია გადაუსვათ ფრჩხილის ზედაპირზე და კუწიკულაზეც, გვერდითა მორგვებზეც. ეს რატომ? იმიტომ რომ შევაჩეროთ კანიდან წამომავალი ცხიმოვნება და ტენიანობა მუშაობის პროცესისთვის. იმიტომ სანამ გადაიფარება მთლიანად მასალის ზედაპირი. მაგრამ პრაიმერი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რომ მოგვივიდეს ბევრი, ან არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რომ გაუშრობელი იყოს. ბონდი მაშინათვე ქროლდება ჰაერში, მაშინათვე იწყებს აქროლებას, პრაიმერს სჭირდება თავისი დრო. და კიდევ რა? პრაიმერი არის მასალა, რომლის კუწიკულაში და გვერდითა მორგვებში ჩაღვრის შემთხვევაში, თუ გაცოცდა იქითკენ, სადაც გვერდითა მორგვები და კუწიკულა, აუცილებლად მიყვება ბაზა, აუცილებლად მიყვება კოლორი. იმიტომ რომ ეს არის ისეთი მასალა, რომელიც ხელს უწყობს მოჭიდებას და ჩვენ პრაიმერის დიდი რაოდენობა ასევე უდრის, ასე ვთქვათ, პრაიმერის დიდი რაოდენობა უდრის. მე თან ესე ვთქვათ, ვისაუბრებთ და აი ჩვენ ახლა რადგან პრაიმერზე ვსაუბრობთ ესე პირდაპირი ეთერის რეჟიმში, ჩვენ გვაქვს აი როგორც აღნიშნეთ, მჟავიანი და უმჟავო პრაიმერი პელპის. არის რამე განსხვავება აი დავუშვათ გელ-ლაქის წასვლის დროს. აი ამათ შორის. რადგან ეს ახსნათ თუ შეიძლება. ეხლა რაც შეეხება პრაიმერებს, მე როგორც გითხარით, პრაიმერის რიგს აქვს 4 განსხვავებული მასალა. ეს არის ბონდი, ეგრეთ წოდებული, ანუ პროპრაიმერი, ესეც ეძახიან ზოგიერთ კომპანიაში. მასალა, რომელიც არ შეიცავს მეტაკრილის მჟავას, შეიცავს მხოლოდ სპირტოვან მინარევებს, შეიძლება ლიმონმჟავას, ძმარმჟავას და ასე შემდეგ. მაგრამ სხვა მასალას არ შეიცავს. არის სპირტოვან ბაზაზე დამზადებული მასალა. ეს არის გამჭვირვალე ბოთლში ძირითადად, ხშირად ხდება ხოლმე, იმიტომ რომ მას არ აქვს პრობლემა ულტრაისფერს ხილებთან დაკავშირებით, რომელიც გარეშე სამყაროდან არსებობს. ეს არის მალე ქროლებადი, ძალიან მალე ქროლდება მასალა და თითქმის აპლიკაციისთანავე ვერ ხედავთ უკვე მის არსებობას. არ არის პრობლემატური მოხდეს ნუნებს, არ არის პრობლემატური მოხდეს გვერდითა მორგვებს, ანუ კანზე თუ მოხდება, ეს არ იწვევს არანაირ ალერგიას და არანაირ პრობლემას. მაგრამ შემდეგ წყობაში მოდის უკვე უმჟავო პრაიმერი. უმჟავო პრაიმერი შეიცავს სხვა სპირტოვან მინარევებთან ერთად, შეიცავს მეტაკრილის მჟავის ძალიან ცოტა რაოდენობას. ეს არის დაახლოებით 20-15%. ამიტომაც უმჟავოს ვეძახით. შემდეგ მოდის უკვე უმჟავო პრაიმერი ყველა ვარიანტში გამოიყენება გელ-ლაქის საფარის ქვეშ და გელის საფარის ქვეშ. ესეც გააჩნია ფრჩხილის ტიპებს. უმჟავო პრაიმერი. კი ბატონო, გააჩნია ფრჩხილის ტიპებს. მე თავიდანაც ვთქვი, თუ ფრჩხილი არის ძლიერი, მყარი, ნაკლებად დრეკადი და მშრალი, ასე ვთქვათ, განსაკუთრებულად არ აისახება ფრჩხილზე გადაფრთხნები თავისუფალ კიდეში, მაგ შემთხვევაში შეგვიძლია მხოლოდ ბონდით შემოვიფარგლოთ, მარტო ბონდი ვიხმაროთ. აი, როდესაც ორივე ერთ შემთხვევაშია როდესაც ფრჩხილი არის ელასტიური, თხელი, ცხიმოვნება და ტენიანობა მოჭარბებულად შეიმჩნევა, ეს დამოკიდებულია ხელის გულებზეც კი შეატყობთ თქვენს მომხმარებელს, იმიტომ რომ თუ ხელის გულები სველი აქვს და ცხიმოვანი და ტენიანი ამათი ხელის გულები, სათანადოდ იქნება ფრჩხილების ცხიმოვანი და ტენიანი. აუცილებლად იქნება, რა თქმა უნდა, საჭირო ამ შემთხვევაში პრაიმერიც.
რა თქმა უნდა უმჟავო მხოლოდ. რატომ? იმიტომ რომ უმჟავო პრაიმერი ყოველთვის აძლევს აკეთებს მოჭიდების მეტ საშუალებას, აძლევს და უფრო ღრმა შრეებში, უფრო ღრმად აბალანსებს ცხიმოვნებას და ტენიანობას, მასალისთვის საჭირო ცხიმოვნებას და ტენიანობას. მერე მჟავიანი პრაიმერი, ეს არის პრაიმერი, რომელიც შეიცავს დაახლოებით 50-40%-მდე მეტაკრილის მჟავას, გამოიყენება მხოლოდ გელის დაგრძელებაში. მე გირჩევთ, რომ მჟავიანი პრაიმერი არ გამოიყენოთ, უკაცრავად ნახევარმჟავიანი პრაიმერი არ გამოიყენოთ. ნახევარმჟავიანი პრაიმერზეა რიგს საუბარი, ნახევარმჟავიანი პრაიმერი არ გამოიყენოთ აკრილთან მიმართებაშიც, ცოტა ნაკლებად აქვს აკრილის ზედაპირთანაც მოჭიდება და გელ-ლაქთან მიმართებაში ხო საერთოდ ჯობია რომ არ გამოიყენოთ. და მჟავიანი პრაიმერი უკვე შეიცავს 97%-მდე მეტაკრილის მჟავას და მხოლოდ აკრილის სისტემებში გამოიყენება, აკრილით დაგრძელებისას ამ ჭხილის გამაგრებისას გამოიყენება. აი ეს 4 მასალა, ეს 4 სითხე გვაქვს ზუსტად იმისთვის. აი ბონდი და პრაიმერი თუსაც ერთად არის, ხო არის ეს უფრო ღრმა, კი ბატონო, დაცულზე არ არის საქმე, იცით რაშია საქმე? მე გითხრათ, ჭხილის ტიპზეა დამოკიდებული. როგორი ტიპის ფშხილებს ამუშავებთ? შეუძლებელია ყველას ერთნაირი მასალები სჭირდებოდეს და ყველას ერთნაირი მასალების კეისი სჭირდებოდეს, ხო? აუცილებელია განსაზღვროთ კარგად, როგორი ტიპის ფშხილებთან გაქვთ საქმე. თუ ეს არის თხელი და ელასტიური და ცხიმოვანი, მაგ შემთხვევაში უფრო ღრმა, კარგად რომ მოჭიდება მოხდეს და ღრმა გასუფთავება, დიდი ხნით გასუფთავება, ამისთვის აუცილებელია ორივე ერთდროულად იხმაროთ, ბონდი და პრაიმერი. მაგრამ თუ ეს არის ძლიერი და ესეთი მყარი ფშხილები, რომელსაც ტენიანობა ნაკლებად აქვს და უფრო მშრალ ფშხილებად ითვლება, მაგ შემთხვევაში სპეციალისტებს რა თქმა უნდა ეს იციან უკვე გამოსილება ექნებათ ამისი, მაგრამ ვინც დამწყებია და ვისაც პრობლემა აქვს, მაშინ კი ბატონო შეგიძლიათ გამოიყენოთ ორივე. ამით მყარ ფშხილს ვერაფერს დირას ვერ დააკლებ. შეიძლება კონდეს პრაიმერი, ანუ სპეციალისტს როგორც მჟავიანი, ასევე უმჟავო. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხა უმჟავო პრაიმერი გელთან მიმართებაში კი გამოიყენება, ჩემო კარგო, პოლიგელთან მიმართებაში შეიძლება რომელიმე ფშხილს დასჭირდეს მჟავიანი პრაიმერიც, ეს იმაზეა დამოკიდებული, რამდენად ტენიანია ფშხილი. ანუ მოკლედ და კონკრეტულად რო ვთქვათ, პრაიმერი რიგი განვიხილეთ, აუცილებელია კარგად შეისწავლოთ თქვენი მასალები, თქვენი კომპანიის მასალები და იმის მიხედვით დაიწყოთ აპლიკაცია, იმის მიხედვით დაიწყოთ მოხმარება ნებისმიერი მასალას. ეხლა მეხუთე საკითხად ეს გამოვიყენე, განსაკუთრებით ჩემთვის მნიშვნელოვანია ხოლმე, რომ როდესაც მომხმარებელი მიზის წინ გაფრთხილებ ჭხილის ზედაპირის თითები არ გადაუსვა. ისეთი შეგრძნება ხანცხან სპეციალურად სინჯავენ ჭხილის ზედაპირის გასუფთავების, რეგისტრატორები მაქვს წასმული უკვე მორჩა, ცხიმოვნებას და ტენიანობას ვასუფთავებ და აი სადაც უკვე ვიწყებთ ხოლმე არ ultrabonди ერთ-ერთი კითხვა არის ასეთი ultrabondi არის ის მასალა რომელიც ჩვეულებრივად შეიცავს ბონდს და ოდნავი რაოდენობის მჟავიან პრაიმერსაც ანუ ultrabondi არის მასალა რომელიც უფრო ღრმად ასუფთავებს ჭხილის ზედაპირს განსაკუთრებული მასალა რომელიც როგორც გელზე იხმარება ისევე გელ-ლაქზე ანუ ბევრი მოხმარების ბევრ სხვადასხვა ტექნოლოგიაში შეგიძლიათ მოიხმაროთ ეს ჩვეულებრივი სახელია იგივე ბონდია არაფერს არ განსხვავდება უბრალოდ უფრო გაძლიერებული შემადგენლობა აქვს შეგნით იმ სპირტოვანი მინარევების, რაც შეიძლება იყოს ჩვეულებრივ ნებისმიერ სხვა ბონდში. ამიტომაც ultrabonds ხშირ შემთხვევაში ხმარობენ მხოლოდ ultrabonds და არა პრაიმერს. აი იგივეს გეუბნებით 4 ტიპის სხვადასხვა ფშხილები არსებობს დედამიწაზე. ყველა ტიპის ფშხილს სჭირდება თავისი მიმართულება, ყველას სჭირდება თავისი კეისი. ასე რომ უნდა განსაზღვროთ თქვენი მასალები, რომელი ფშხილისთვის როგორ იქნება მოხმარებული, რომელი შემადგენლობის საფარი გეკნებათ თქვენ. დაუბრუნდეთ საკითხს, როდესაც ჩვენი მომხმარებლები ხანდისხან ხოლმე გვაპრაზებენ, ესე ვთქვათ, ჭალებში, იმიტომ რომ ხანდისხან განსაკუთრებულად ვაფრთხილებ ჭხილის ზედაპირის თითები არ გადაუსვათ. ეს იმ დროს ხდება, როდესაც მე უკვე ბონდიც, პრაიმერის თქვა წასმული მაქვს, უკვე ვემზადებით ფერებს ვარჩევთ, უკვე ვემზადებით იმისთვის, რომ დიზაინის გავარჩიოთ და დავიწყოთ აპლიკაცია ჭხილის ზედაპირზე ნებისმიერი მასალის. მაგრამ ხანდისხან თითქოს სპეციალურად არ ვიცი თუ შემთხვევით ხდება, ესე გადასინჯავენ ხოლმე თავიდან თითებს, ნეტა რა სჭირთ თითებზე, ხო? მაგ შემთხვევაში ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ისე
თავიდან მინდა გავუკეთოთ აპლიკაცია, ვინაიდან ჩვენი თითებიდან, ჩვენი კანიდან შეიძლება გადავიდეს ფრჩხილის ზედაპირზე ცხიმოვანი ნადები, რომელიც დამჭერიანობისთვის არის მავნებელი, რომელიც დამჭერიანობისთვის ამას ბევრი ზედა არ აქცევს ყურადღებას და ზედაპირულად უყურებს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩვენი მომხმარებელი ხშირ შემთხვევაში კრემიანი თითებით მოდის ჩვენთან, შესაძლებელია მოჭაბებული ცხიმოვნება და ტენიანობა აქვს ორგანიზმს და ამიტომ შესაძლებლობა არსებობს მაგისი, რომ თავიდან უნდა გადაუსვათ როგორც ბონდი, ისე პრაიმერი. გახაუიანება არ არის საჭირო. ან თავიდან ჭყილის ღრმა შრეებში ჩასვლა არ არის საჭირო. შემდეგი პრაიმერის უხვი რაოდენობა. ცოტა შევეხეთ ჩვენ ამას, მაგრამ რა მინდა თქვა, როგორც გითხარით, ბონდი ჰაერზე გქროვდება. ჩვენს თვალწინ ქროვდება. პრაიმერს სჭირდება თავისი დრო. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება პრაიმერის აპლიკაცია სავსე ფუნჯით და ბოლომდე გადასმული, თავიდან ბოლომდე ფრჩხილზე იყოს გადასმული. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება პრაიმერის აპლიკაციის დროს ჩაღვრა მოხდეს როგორც გვერდით ამორგვებში, ისევე კუციკულაში, ისევე ფრჩხილქვეშა ჩხილის ქვევიდან იპონიქიუმში. მაგრამ რა ხდება ახლა გეტყვით, პრაიმერი უნდა აუცილებლად კარგად გაწურული ფუნჯით უნდა ამოვიღოთ და აპლიკაციის დროს რამოდენიმე წერტილზე დავდოთ ფუნჯის წვერით, ის თავისით იშლება და ზუსტად იმ ადგილს მოინიშნა, სადამესაც გაქვთ გაწმენდილი, სადამესაც გაქვთ კარგად სუფთად შესრულებული მანიკური. გაიწოვება ფრჩხილის ზედაპირში, მაგრამ ამასთან ერთად აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, რომ პრაიმერს სჭირდება შრობის დრო, ჟანგბადი, ჰაერი სჭირდება. ეს არის ის დრო, როდესაც დაახლოებით თქვენს მომხმარებელს ეუბნები, შეგიძლია მოწიო, შეგიძლია ყავადალიო, ან თერაში, არა ნატურაში, არავითარ შემთხვევაში. ყველა შემთხვევაში სჭირდება აუცილებლად ჰაერზე შრობა. 5-4 წუთი დაახლოებით ხშირ შემთხვევაში თუ არ არის ფაშალი ფრჩხილები და კარგად შრეები კარგად არის ერთმანეთზე მიწებებული, მაგ შემთხვევაში 7 წუთი წლის სჭირდება. როგორ უნდა შევამოწმოთ პრაიმერი გაშრა თუ არა? დაფიქსირდა თუ არა ეს ყველაფერი? ფრჩხილის ზედაპირს როდესაც გადავხედავთ, უნდა იყოს აუცილებლად მატი, გახაუიანებული ეფექტის და თვალითაც კი შეიმჩნევა ხანდისხან ხოლმე, დიდი შუქის ქვეშ, ძლიერი შუქის ქვეშ, ბუსუსები უნდა იყოს ყველა ესე ფეხზე ადაყენებული პროცესი. ბარხატოვანი ეფექტი უნდა ქონდეს ფრჩხილს. ზუსტად ამ შემთხვევაში არის, როდესაც პრაიმერი უკვე მზად არის იმისთვის, რომ მიიღოს მასალა და მოხდეს კარგი აპლიკაცია, კარგი დამაგრება. მაგრამ თუ პრაიმერი არ გაშრა, მაგ შემთხვევაში აუცილებლად არის ფრჩხილის ზედაპირიდან თანდათან შემოგვდის კითხვები ხოლმე, აუცილებლად არის ფრჩხილის ზედაპირიდან მასალის ავარდნა ხდება როგორც კუციკულის მიდამოებში, ასევე თავისუფალი კიდის მიდამოებში და ასევე გვერდითა მორგვის მიდამოებში. თან ამავე დროს მე ადრეც გაგაფრთხილეთ. პრაიმერი სადაც ჩაიღვრება, მიყვება ფეხ-და-ფეხ ნებისმიერი შემდეგი შრე. ჩაღვრის ერთ-ერთი საშიშროება არის ზუსტად პრაიმერის არასწორი მოხმარება, დიდი რაოდენობა. შემდეგი კიდე მოდი გავაბახვილოთ, რომ თქვენ ახლა ამ ყველაფერს აყალიბებთ იმ მიზეზებს, რატომ ძვრება გელ-ლაქი. კი ბატონო. კიდე ერთხელ დავნიშნო, რომ ისეთ ნიუანსებზე ვაკეთებთ ასე ვთქვათ, აქცენტებს, რომელიც ხშირ შემთხვევაში ძალიან მარტივია, აი ესეთი ვერტიკალია, ხო? მომხმარებელი აბრალის თუ ვერ გამოუვიდა მასალას, იმიტომ რომ უფროსთან იყოს ესე რომ ვთქვათ, მიმართებაში რომ მე კარგი სპეციალისტი ვარ. ძალიან ბევრი ნიუანსები ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მე ერთ რაღაცას გეტყვით, მეგობრებო, ჩვენ მასალებთან დაკავშირებით რაც შეეხება მასალებს, მე დიდი დავრცელისიას შემიძლია წარმოგიდგინოთ ძალიან ბევრი კომპანიების, მაგრამ ყველა კომპანიას აქვს თავისი მიმართულება და ყველა კომპანიას აქვს თავისი ტექნოლოგია, აქვს თავისი, აუცილებლად უნდა მიმართოთ მათ და აუცილებლად უნდა განიხილოთ ეს ყველაფერი. მაგრამ თუ დაბრალებაზე მიდგა საქმე, მე ხმამაღლა ვამბობ ძალიან 95%. როდესაც გელ-ლაქი ძვრება, არის ხელოსნის ბრალი. ძალიან დიდი ბუდიში ამას რომ ვამბობ, მე თვითონ ხელოსანი ვარ, მე თვითონ ადამიანი ვარ, რომელიც 14 წელი ამ სფეროში მუშაობ. ყოველ შემთხვევაში მუშაობ ალბათ ესე ვერთობი ასე ვთქვათ. 14 წელი ამ სფეროში ვარ, მაგრამ ერთ რამეს გეტყვით. ყოველთვის არა, ხშირ შემთხვევაში არის ხელოსნის ბრალი, როდესაც ტექნოლოგია იღება. მაგრამ
თემა შევეხებით მე კიდევ, როგორ უნდა გაწვრთნათ ჩვენი მომხმარებელი, რატომ შეიძლება მომხმარებლის ბრალი იყოს და რითი შეგვიძლია ჩვენ ხელოსნებმა დავიცვათ თავი, ინტრიგანი მომხმარებელი იქნება ეს თუ ჩვეულებრივი მეგობარი მომხმარებელი, რომელიც პრეტენზიას წამოგვიყენებს, რომ აი შენი გაკეთებული მე გამიფუჭდა. მე ამ ყველა 25 მიზეზს ახლა გიყვებით, იმიტომ რომ თქვენი ბრალი არ იყოს ეს ყველაფერი. ბევრი ადამიანი ხა მოაჩენს, რომ შეიძლება თავის ბრალი აქვს. აღიარებაზე არ არის პრობლემა. შეგიძლიათ კლიენტს უთხრათ, მომხმარებელს თქვენთვის უთხრათ, რომ იცი რა, ეს მე რაღაც შემეშალა, მეც გამიკეთებია ეს და ჩემი ყველა მომხმარებელი თუ არა ზოგიერთი მაინც იტყვის ამას, რომ მე არ მიჭირს ჩემი პრობლემების აღიარება. ხშირ შემთხვევაში არის, როდესაც თვითონ მომხმარებელი მოდის ინერციით, რომ აი შენი ბრალია ეს გამიფუჭდა. მაგრამ მოდით ახლა ესეთი რაღაც ვთქვათ. ყველა მასალა, ყველა შესატყვისი ფრჩხილისთვის, აი ნებისმიერი ფრჩხილისთვის არ მოიხმარება. იგივენაირია, როგორ გითხრათ, ვიტრინაში, როდესაც ვიტრინას წინ გავავლით, ყველა კაბა თქვენი სარგოა? არა, უნდა მოძებნოთ ის, რომელიც თქვენი სარგოა, რომელიც თქვენ მოგიხდებათ. ხო ესეა? ზუსტად ასეა. ყველა ფრჩხილისთვის შესატყვისი ფორმულა უნდა შეადგინოთ, თქვენს გონებაში დაიმახსოვრეთ, თუ ასეთ ფრჩხილს უხდება ეს, ისეთ ფრჩხილს ის და ამიტომ ნელა უკვე უნდა წახვიდეთ პროფესიული მიდგომა უნდა იყოს. რა თქმა უნდა, მომხმარებელიც უნდა დაარიგოთ, როგორ მოიხმაროს თქვენი ნამუშევარი, იმიტომ რომ ყველა ტანსაცმელს თუნდაც ტანსაცმელს რო გადავიდეთ, უწერია რეცხვის და მოხმარების წესები. ჩვენ სამწუხაროდ ამ იარლიხს ვერ მივაწევებთ, ვერსა და ვერ გავატანთ თან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველა მასალას აქვს თავისი მოხმარების წესები. ძალიან გთხოვთ, წინასწარ თქვენს მოხმარებას აუხსენით, რა მასალასთან აქვს საქმე, როგორი მასალაა ეს და რატომ უნდა მოერიდონ რაღაცებს, რომ თავისი ჯიბეთ შეინარჩუნონ და ჩვენი ნამუშევარიც გქონდეთ შენარჩუნებული და ატარონ დიდხანს. მოგეთ, მოდით გადავიდეთ ისევ საკითხზე, ამას დაუბრუნდებით, კიდე ჩვენ საკმარისი დრო გვაქვს და საკმარისი სალაპარაკო გვაქვს, ალბათ კითხვებიც წამოვანენელა. მოგლეთ, გელ-ლაქის გადაფარვის და დაგების ტექნოლოგიების დარღვევა. აი აქ ეს საკითხი, ეს მიზეზი მე გამოვყავი განსაკუთრებულად. აბა მომწერეთ და დამილაიქეთ იმათ, ვისაც ქონდა შეცდომით, სრულიად შეუგნებლად, გაუკეთებია ბაზის მაგიერ პირველი აპლიკაცია ტოპი. ეს ეხება მაგ შეცდომას განსაკუთრებით, ტოპი არის დისპენსიური ფენით. მინდა მომწეროთ, რამდენად განსხვავდებოდა თქვენი საფარი, რამდენი ხანი გაძლო, ან საერთოდ ქონდა თუ არა რაიმე დაზიანებები, ან რაიმე განსხვავებას თუ ხედავდით აპლიკაციის შემდეგი შრეების აპლიკაციის დროს. ვის ქონია ესეთი შემთხვევა? მე მგონი ალბათ 99%-ს ხელოსნებისას. იმიტომ რომ როდესაც საუბრობ და ეს დიდი რაოდენობის მასალები ყავდა. როდესაც თუნდაც ახლებისთვის, დამწყებისთვის არის ეს, როდესაც აქვს პრობლემა, თქვათ, არ შეეშალოთ რამე, უცებ გერევა ბოთლები ერთმანეთში და ხშირად ყოფილა, რომ ბაზის ნაცვლად წაუსვია ტოპი, ჯერ პირველ შრებ და შემდეგ ქოლორი და მერე ისევ ტოპი ან ბაზა. არ ევიათ ერთმანეთში. რა მინდა გითხრათ, ამაში საშიში არაფერი არ არის, რა თქმა უნდა ტექნოლოგიები ირღვევა, ბაზა შექმნილია იმისთვის, რომ კარგი მოჭიდება იყოს ფრჩხილის ზედაპირზე და ტოპი შექმნილია იმისთვის, რომ ფრჩხილის ზედაპირზე იყოს ბზინვარება და კარგი დაფარვა და კოლორის, ასე ვთქვათ, კარგი შენარჩუნება. ზუსტად ამიტომაც წინასწარ გავფრთხილებ. შესაძლებელია, არც არაფერი არ მოხდეს, მაგრამ შესაძლებელია დაზიანდეს ფრჩხილის საფარი და თავიდან მოგიწიოთ ყველაფრის გადაფარვა, თავიდან მოგიწიოთ მთელი პროცედურის ჩატარება. ნუ ეს ერთი კიდევ მიზეზი. ისეთ რაღაცა კითხვა შემოვიდა, მოდი რომ გვარებ უპასუხოთ, ალბათ თქვენი საუბრებთ ამაზე, მაგრამ მაინც რატომ იჭრება ბაზა, ანუ გროვდება ერთ ადგილას, ზევით და არ ნაწილდება თანაბრად. გასაგები. მოდით მე ახლა ასეთ ნიმუშს განა. ყველა მასალა, რომელიც გელ-ლაქთან მიმართებაში შეიცავს ისეთ ინგრედიენტებს, რომელიც ულტრაისფერ სხივებთან სენსიტიურია და ულტრაისფერ სხივებთან არის განსაკუთრებულად საყურადღებო, არის მუქ ბოთლში. მოდით გავხსნათ ახლა ეს ბოთლი. ხედავთ, რომ აი ამ ბოთლს, აი აქ ზევით, სადაც არის თავსახური, აქვს ღია ფერის შეუფუთავი, ასე ვთქვათ, მინა, ხო? ასედაც რომ დატოვოთ ბოთლის თავსახური, აუცილებლად შიგნით პოლიმერიზაციის დასაწყისი იწყება. მით უმეტეს რო ამოიღოთ და ესე დატოვოთ და დაელოდოთ სამ თქვენი კლიენტი ან მომხმარებელი არჩევს ფერს ან რაღაცას გავს, კიდე უფრო მეტად.
ალბათ გაგიგიათ ძალიან ბევრი გამოხმაურება იმის შესახებ, რომ ნებისმიერ ნატურას, რომელსაც აქვს თეთრი შუქი და ნებისმიერ ლედ ნატურებს, იმას, რასაც ყოველდღიურ მოხმარებაში ვხმარობთ, აქვს ულტრაისფერი გამოსხივების რაღაც მცირედი დოზა. მზეს, მზის შუქს აქვს მცირედი დოზა. შენობაში, სადაც მუშაობთ, არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს მზიანი, ზედმეტად მზე რო აჭერს, მზიანი მხარე. თუ არა და ჩამოაფარეთ აუცილებლად, იმიტომ რომ ასეთ დაბურულ ბოთლშიც კი გადის ულტრაისფერის სხივები და ზუსტად ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენმა მასალამ პოლიმერიზაციის პროცესი დაიწყო. თქვენი მასალა უკვე პოლიმერიზაციისკენ მიდის. რაღაც ნაწილი მოხდა ულტრაისფერის სხივები და გამაგდა, რაღაც ის კი რა ფუნჯიც მაგდება ხშირ შემთხვევაში. ზუსტად ეს არის მიზეზი, რომ სადღაც მზიან მხარეს, ან შუქიან მხარეს, ან გახსნილ მდგომარეობაში დატოვეთ, ის არ ამოქროლდა, უბრალოდ აიტაცა ულტრაისფერის სხივები. ალბათ, რა თქმა უნდა, დამერწმუნებით ძალიან ბევრი ჩვენი გამოცდილი სპეციალისტების და გამოუცდელებიც ახლად დამწყებებიც ამბობენ, რომ თუ გელ-ლაქის საფარი დიდი ხნის მანძილზე ატარე და გექნება ვთქვათ არა 2 კვირა 21 დღე, არამედ 1 თვე და უირა კარგად მიძლებს ამ თემას, როდესაც ვეხები, ზუსტად მაშინ ვამბობ ხოლმე. საფარი შექმნილია იმ ტექნოლოგიებით, რომ გარეშე სამყაროდან იტაცებს ულტრაისფერ სხივებს და რაც უფრო მეტ ხანს ვატარებთ, მით უფრო მეტია მოჭიდება ფრჩხილის ზედაპირზე. ძლიერია მოჭიდება ფრჩხილის ზედაპირზე. მით უფრო ძლიერად და მყარად ჩადის ფრჩხილის სხვა შრეებში და რა თქმა უნდა მოხსნის პრობლემაც იქნება. განსაკუთრებით შეატყობს ამას ის სპეციალისტი, რომელიც გელ-ლაქის საფარს ხსნის სპეციალური სითხედ რემუვერით, ხო? ადამიანები, რომლებიც მოდიან თქვა 15 დღეში, წესისა და რიგის მიხედვით, ან 21 დღეში, 15-დან 21 დღე აქვს ოფიციალური ვადა, რომელსაც ნებისმიერი სხვა კომპანიაც იგივე იძახის, ხო? გააჩნია ფრჩხილის ზედაპირს, იგივენაირად ვიძახი. გააჩნია ფრჩხილის ზედაპირს, როგორ ზედაპირზე იქნება გელ-ლაქის აპლიკაცია. რა თქმა უნდა, ერთთვიანი კორექცია, როდესაც მოდის და როდესაც ერთთვის მერე უნდა ადამიანს რომ შეიცვალოს გელ-ლაქის საფარი, მასალა ვერადავერ იშლება, ვერადავერ დნება ნებისმიერი სითხის ქვეშ, სჭირდება დაახლოებით 20-დან 25 წუთამდე დრო, რომ შეფუთულ მდგომარეობაში იყოს და აპლიკაციის მოხსნის საშუალება გქონდეს უვნებლად ატყავების და ზედმეტი მექანიკური დაზიანების გარეშე. მოკლედ, ეს მიზეზი არის ბოთლში თვითონ ბაზის მიზეზი. კი, მაქსიმალურად მოარიდეთ ულტრაისფერ სხივებს. ხანდისხან არის შემთხვევები ხოლმე. ეს მხოლოდ ბაზას ეხება თუ ნებისმიერ გელის შემცველ მასალას ეხება. ნებისმიერი გელის შემცველ მასალას, იმიტომ რომ გელის შემცველ მასალებში არის ფოტოინიციატორების ის რაოდენობა, რომელიც გამყარებას იწყებს და ქიმიური რეაქცია იწყება ულტრაისფერ სხივებთან მიმართებაში. აქედან გამომდინარე ვიძახი, ნებისმიერი გელის შემცველი მასალა მოარიდეთ ულტრაისფერ სხივებს. ხანდისხან არის შემთხვევა, რომ ძალიან ახლოს არის ხელოსანთან დადებული ნატურა, დაახლოებით აი აქ შუაში და მომხმარებელი თითებს დებს, ამავე დროს გადააკვირდებს ნატურის შუქი იშლება საკმაოდ დიდად. ამას არავინ არ აქცევს ყურადღებას. სინამდვილეში ნატურა უნდა იყოს აუცილებლად კიდეზე, უყურებდეს მხოლოდ მომხმარებელს აპლიკაციის პროცესისთვის, რათა შენი მასალები იყოს დაცული და გარშემო არაფერი არ იყოს ისეთი საშიში, რომ ანუ გლავფა უნდა იყოს მომხმარებლისკენ. ნატურა უნდა იყოს მომხმარებლისკენ მაქსიმალურად ბოლო კიდეში, რათა ორივე ხელი სწორად შეიდოს, რა თქმა უნდა, არც გვერდზე, არც აქეთ გვერდზე, პირდაპირ მიმართებით. მასალები ჩემსკენ რაც შეიძლება და ნაკლებად ულტრაისფერ სხივებთან მიმართებაში. ნაკლებად რაც შეიძლება. მოკლედ, გავაგრძელოთ ჩვენი ჩამონათვალი, მიზეზი ნომერი 8. მასალის ხარისხი. აი ეს ძალიან ხშირად მაძლევს ხოლმე კითხვებს მისვენ ხოლმე, რომელი კომპანია ჯობია, რამდენად ხარისხიანია და ასე შემდეგ. კი ბატონო, მე ვეთანხმები, რომ არსებობს კომპანიები, რომელიც გაურკვეველი წარმომავლობის არის, არავინ არ იცის საიდან მოდის, მაგრამ არის იაფფასიანი. ასეთი ბევრი გვხვდება ბაზრობებზეც, ბევრი გვხვდება მაღაზიებში, ძალიან ბევრია ესეთი. მოდით ესე ვთქვათ, იაფფასიანი და ყველას გვინდა რომ მოგება ვნახოთ რაღაცა, ყველას გვინდა რომ ოდნავი შემოსავალი გავიზარდოთ. გასაგებია, მაგრამ იაფფასიან მასალებთან დევნაში ამავე დროს კარგავთ ხარისხს, კარგავთ მომხმარებელს, უკმაყოფილო მომხმარებელი მიდის ჩვენგან, რადგან დაზიანებების ალბათობა უფრო მეტია, ან პიგმენტი გაჟონავს და ფერ შეიცვლის ფრჩხილის ზედაპირი, ან რაღაც ისეთი შემცველობა აქვს. ცოტა ხნის წინ ერთ-ერთმა ჩემმა მომხმარებელმა მკითხა, ტყუის შემცველობა აქვს თუ არა თქვენს მასალებს.
მე მოხარული ვიყავი, რომ მქონდა ქალბატონ ელენასთან ამაზე საუბარი, ჩვენ გავაგზავნეთ მოთხოვნა და ნამდვილად მოგვივიდა პასუხი, რომ ჩვენს მასალებს ტყუის შემცველობა არ აქვს. ელფის მასალებს ტყუის შემცველობა პასუხი მოგვივიდა ამის. ვისაც ეს აინტერესებს და თუ შესაძლებლობა იქნება ამისი, შეიძლება გაკეთდეს ამასთან დაკავშირებით კერძო საუბარი ქალბატონ ელენასთან. ეს გახმოვანებას და მსგავს რაღაცას შეიძლება არ ექვემდებარება, ეს ფურცელი მანდ ამას გამოჩნდეს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერ თქვენგანს გაუჩნდება სიამაყე, რომ დიახ, ჩემი მასალები არ შეიცავს ტყუილს. ეს დიდი, ასე ვთქვათ, აჟიოტაჟი გამოიწვია რამოდენიმე ხნის წინ დაფიქსირებულმა ფაქტმა და მეც მკითხეს ამის შესახებ. კი ბატონო, მესმის რომ ქიმიური შემადგენლობა აქვს ყველა მასალას, დიახ, ქიმიისგან შედგება ეს ყველაფერი, მაგრამ ამ ქიმიასაც თავისი დოზირება და თავისი შეზავება სჭირდება. რაც შეეხება მასალებს, მე გირჩევთ, რომ ოფიციალურად დარეგისტრირებულ კომპანიებს მიმართოთ, მე გირჩევთ, რომ ოფიციალურად იყოს თქვენი კომპანია წარმოდგენილი ბაზარზე, სავაჭრო ბაზარზე, ესე ვთქვათ, და ყავდეს თავის ტექნოლოგია, რათა შეგეძლოთ ნებისმიერი სხვა კითხვების დასმა, რათა შეგეძლოთ იმ ადამიანთან გასაუბრება, რაც თვით ტექნოლოგი ვიცი, რაც შეეხება მასალებს. ეხლა, რაც შეეხება მე-9 ნომერ მიზეზს. მე-9 ნომრად მე გელ-ლაქის საფარის არასწორი განაწილება მაქვს მიჩნეული. ეს მიზეზები ჩამოკარგებო, სულ ყველა არის თქვენი კითხვებიდან გამომდინარე. ნელა-ნელა ვაგრო ეს კითხვები, რომელიც ჩემთან მესენჯერშიც მოდიოდა, თქვენ საიტზეც მოდიოდა, მე ყველა ლაივს უყურებ თითქმის და ლაივის გარდა კიდევ ვაკვირდები თქვენს მუშაობას და ხშირად მქონია ნებისმიერი თქვენი ტექნოლოგიისგანაც კითხვა, ამ კითხვებთან დაკავშირებული პასუხებიც გამიცია. ზუსტად აქედან ჩამოვაყალიბე 25 მიზეზი და ეხლა ვარ ნომერ მე-9 მიზეზზე. ვაყურებას მე დაუთხრა, რომ მე ხა არ გაწყვეტინებთ თქვენ ეს 25 მიზეზი და თლიანად ჩამოვაყალიბოთ და რამე კითხვები შემოდის მოგმართავთ, რომ ჩვენ ამ ყველა კითხვას თუ ზუსტად იდენტური იქნება იტყვის თუ არა და მე დავამატებ. ამიტომ არ ეგურებ ჩვენ ვაყურებელს, რომ ვინმე რჩება. ამიტომ ჯერ მე თქვენ გისმენთ. ხო, ეხლა ლექსივით ჩამოვაყალიბებ ამ ყველაფერს და მე შემეძლება უკვე თქვენთან საუბარი ჩვეულებრივად, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ალბათ მოვიცავი მთლიანი სპექტრი კითხვების, მაგრამ ნახოთ თუ რაიმე გაქვს განსხვავებული და განსაკუთრებული და რაიმე გამომრჩა, კი ბატონო, არანაირი პრობლემა, ჩავაბატებ 26-ს დაწყდი. ანუ მე-9 ნომერი გელ-ლაქის საფარის არასწორი განაწილება. რა ხდება ამ დროს? საფარს, როდესაც უყვებთ უკვე დამთავრებულ ეტაპს, როდესაც უყვებთ დამამთავრებელ ეტაპს, ხედავთ, რომ გვერდით ამ მორგვებში არის დიდი რაოდენობის მასალა მოგროვილი, ან თავისუფალ კიდესთან არის დიდი მასალა მოგროვილი. ან ყოველ შემთხვევაში მთლიანად ხანდისხან მასალა ხდება ხოლმე ტალღოვანი ეფექტის ზედაპირზე. ამ შემთხვევაში მასალას არ აქვს კარგი მოჭიდება ჩათვალეთ, დიდი შრია, სქელი შრია, ვერ იმეორებს ფრჩხილის ელასტიურობას და აზრება აუცილებლად იქ, სადაც სქელია მასალა. იქ, სადაც მეტი რაოდენობის მასალა დევს. მე გირჩევთ თხელი შრეებით დააგოთ და თითო-თითო დააფიქსიროთ. რატომ? მე მესმის, რომ ძალიან ბევრ ვიდეოებში მეც შემიძლია ეს და ნებისმიერ სხვა გამოცდილ სპეციალისტებს შეუძლია ეს, რომ გააკეთოს 4-5 ფრჩხილი გადაფაროს უცებ ჩქარა და აფიქსიროს მეორე. ეს არის დამოკიდებული იმაზე, რამდენად სწრაფად მუშაობს თქვენი ხელი, რამდენად სწრაფია თქვენი ხელის მოტორიკა. მაგრამ რომ შეხვიდეთ შეცდომებში, მით უმეტეს დამწყებებს ეხებათ ეს, ვისაც აქვს 1 წლის გამოცდილება და ახლოვე წელიწადნახევრის გამოცდილება, ძალიან გთხოვთ თითო-თითო დააფიქსირეთ. მე ხშირ შემთხვევაში ზოგიერთ ფერებზე დღესაც ესე ვაკეთებ. ეს არის ინტენსიურად პიგმენტირებული ფერები, თეთრი, შავი, თქვათ მუქი წითელი, თუნდაც ნეონისფერი, ვარდისფერი, რომელიც ძალიან ბევრს უჭირს, რომ კარგი აპლიკაცია გააკეთოს. ზუსტად აი ესეთი პიგმენტირებული, განსაკუთრებით ძლიერი პიგმენტი, რომელსაც აქვს, სჭირდება ძალიან თხელი შრეები, მშვიდად დაგებული შრეები, ესე ვთქვათ, ყოველგვარი გადაყრების გარეშე და თითო-თითო დააფიქსირეთ. სანამ ერთიც აფიქსირებთ, მეორე, ისევ ერთი და აი ესე 10-ზე გადით და ბოლოსში უკვე სრული ფიქსაცია მიეცით 4-1-ზე კომბინაციით. რაც შეეხება ახლა თავისუფალ კიდეზე მოგროვილ მასალებს. ხანდისხან არის შემთხვევა, როდესაც ხელოსანს უჭირავს თითი დაბლა მიმართული, ანუ ფრჩხილი მიმართულია მაგიდისკენ და მთლიანი მასალა სანამ დავაფიქსირეთ ამ ყველაფერს და სანამ ულტრაისფერი სხივების ქვეშ მოხდება ჩვენი საფარი, იწურება ფრჩხილის. ანუ დაახლოებით რა მიმართულებით უნდა გვეჭიროს? შეძლების დაგვარად სწორად. ესეც არა.
ოდნავ დახრილი, რომ წამოვიდეს აპლიკაცია ქვევით. მაგრამ დიდი ხნის განმავლობაში ასე დახრილ მდგომარეობაში ნუ გააჩერეთ, იმიტომ რომ მასალა ცურავს ქვევით და ჩამოდის ქვევით და სავარაუდოდ ეს ყველაფერი ფრჩხილიზე და თავისუფალ კიდეზე უკვე შეგროვდება. არის მეორე მიზეზი კიდევ თავისუფალ კიდეზე შეგროვების. ეს არის, როდესაც დახურვას ვაკეთებთ, ეგრეთ წოდებულ თავისუფალი კიდის დახურვას. თავისუფალი კიდის დახურვის შემთხვევაში, ხშირ შემთხვევაში ფუნჯით უსმევენ ხოლმე თავისუფალ კიდეს და მერე ზემოდან აღარ ასწორებენ აპლიკაციას. ამ შემთხვევაში გაითვალისწინეთ, რომ თუ ფუნჯით მოასწორებთ თავისუფალ კიდეს, კარგად, ზემოდანაც გადაუსვით აპლიკაციის გასასწორებლად ერთი თხელი შრე რომ გაასწოროთ, რათა არ შეგროვდეს გელი თავისუფალ კიდეზე. თუ თავისუფალ კიდეს არ დახურავთ, ეს კიდევ ერთი მიზეზია და მე ამას გავამახვილებ ღრმად ყურადღებას ამაზე, ჩათვალეთ, რომ გელი დაიხევს უკან თავისუფალი კიდიდან, იმიტომ რომ სადაც ბარიერი აქვს, სადაც ზღვარი აქვს უკვე, იქიდან იხევს უკან გელი ფიქსაციის დროს. გელს აქვს თვისება უკან დაიხიოს ფიქსაციის დროს. ამიტომ აუცილებლად უნდა დააფიქსიროთ თავისუფალი კიდე და მოხდეს ფიქსაცია თავისუფალი კიდის სწორი. წინიდან, როდესაც თავისუფალი კიდის ზოლზე შეხედავთ, მთლიანად უნდა იყოს გადაფარული ფერი. აი, დახურვაზე გავახსენდა, მე ხა სპეციალისტი არ ვარ, მაგრამ მაინტერესებს ვიცი რაღაცები უკვე მეცისწავლე. ანუ დახურვა ხდება მხოლოდ ფერის შემთხვევაში თუ აი წინამდებარე ბაზა, ყველა შრე უნდა დაიხუროს. აბსოლუტურად ყველა შრე უნდა დაიხუროს. იმიტომ რომ ყველა შრე აკეთებს თავის საქმეს. გარდა პრაიმერის ალბათ. პრაიმერი სადაც შეიწყება ფრჩხილის ზედაპირზე, ამიტომ არ არის პრობლემა მაგ მხრივ, პრაიმერს არ აქვს პრობლემა, პრაიმერს ჩვენ ძალიან ცოტა რაოდენობით დევს ისედაც და ბაზა, ფერი, ტოპი, ბაზა და კოლორი, ორი ფენა კოლორი და ტოპი. რამდენის დაგჭირდება, თქვა შეიძლება ორჯერ თუ სლაიდერებთან აკაქვთ თუ მუშაობის სურვილი, მაგ შემთხვევაში შესაძლებელია კიდევ კოლორის შემდეგ ორი შრე დაიდოს კიდევ თქვა სპეციალური ბაზაც იქნება თქვა დადებული სლაიდერისთვის და პლუს კიდევ ტოპი, ანუ ზედაპირზე კოლორის ზედაპირზე შეიძლება კიდევ ორი შრე იყოს. ნუ მაქსიმუმ შრეების რაოდენობა შესაძლებელია 6-იც გამიკეთებია 7-იც, მაგრამ თუ ეს ძალიან თხელი შრეებია და დიზაინს ეხება, მაგ შემთხვევაში კი, მაგრამ საერთოდ კონკრეტულად მოცემული რომ მაქსიმუმ 4 შრე უნდა ქონდეს ფრჩხილის ზედაპირს. ისიც იმ შემთხვევაში თუ ძალიან თხელ კოლორს დებთ. კოლორის შრე არის ძალიან თხელი. მოკლედ, ნომერ მე-10. გვერდით ამ ორგვებში და კუციკულაში ჩაგვავალა ბაზა. რა უნდა ვქნათ, როგორ უნდა გავაკეთოთ, არის თუ არა ეს მიზეზი გვერდით ამ ორგვებიდან მასალის მორიდების. ერთ-ერთი კითხვა ეგ იყო ზუსტად. კი ბატონო, ეს არის ერთ-ერთი მიზეზთაგანი, რომელიც მასალა იფიქრება გვერდით ამ ორგვებიდან თუ კუციკულიდან, იქ სადაც ჩაგვეყრებათ ბაზა. აუცილებლად სასწრაფოდ თუ მოხდა ეს აპლიკაციის დროს, სასწრაფოდ პორტოხლის ჭრით იქნება ეს პუშერის წვერით იქნება რაღაცნაირად როგორღაც მოარიდეთ მასალა, მთლიანად შემოწმიდეთ გარშემო, ამასთანავე ფრჩხილი უნდა გეჭიროთ წინ დახრილი, რომ მასალა წამოვიდეს წინ და ყველა ვარიანტში გაასუფთავოთ კარგად ბაზა, რადგან ბაზის ჩაღვრა უდრის კოლორის ჩაღვრას და რა თქმა უნდა უდრის ყველა დანარჩენ პრობლემებს ბაზასთან ერთად, მიდის კოლორის, მიდის ტოპიც და საბოლოო შედეგში კი არსებობს შემთხვევა ხოლმე რომ ესეთი გრძელი ნუშისებური ფრეზით შეიძლება ამოვასწოროთ მერეც, მაგრამ ეს მაინც თავის ნაკვალებს ტოვებს, ეს მაინც ცოტა განსხვავებულ ეფექტს ტოვებს და ამიტომ სუფთა ნამუშევარი რომ გქონდეთ, შეეცადეთ რომ ბაზაც სწორად დაიტანოთ ფრჩხილზე. მე ხშირ შემთხვევაში ჩემს მოსწავლეებსაც და ადამიანებსაც, ვისაც ჭირდება პრაქტიკა ჩემთან გაიაროს, ხშირად ურჩევ ხოლმე რომ ფრჩხილის ზედაპირზე პირველი შრე ბაზა, ანუ მოზომეთ ის ადგილი, სადაც უფრო პრაქტიკულზე ვიძახით, თორე ის კი არა რომ ეს წესია რაიმე, არა, პრაქტიკიდან გამომდინარე ვიძახი მე ამას, მე თვითონ ვაკეთებ ამას, რომ შრეები კარგად აიტაცოს, ჩვეულებრივი სხვა გელის ფუნჯით, ცოტა ბაზა შეაზილეთ კარგად ფრჩხილის ზედაპირს, შეზელვეთი მოძრაობებით, თავისუფალი კიდის დახურვა და შემდეგ უკვე თავისივე ბაზის ფუნჯით, ბაზის მოთს, რომელიც აქვს ფუნჯი, იმ ფუნჯით გადაფარეთ უკვე შემდეგი შრეც. იქვე ადგილზევე დაფიქსირების გარშემო და მე უკვე დააფიქსირებ. რატომ? იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ფუნჯით ამას ყველაფერს უსმევთ ნააზად და ლამაზად, შრეებზე წარმოქმნილი ბუსუსები არავითარ შემთხვევაში ყველა არ მოყვება ბაზის შრეში. ზოგი მოყვება, ზოგი არა. ამიტომ ერთი მიმართულებით წასმული ფუნჯიც კიდევ ბუსუსებს დააწვეს და დააწებებს უბრალოდ მეტი კი არა. ჩვენ კიდევ გჭირდება ბაზას აქვს ეს შრე, რომ აუცილებლად იყოს შეზავებული. ნაწილი იყოს ბუსუსები, მეორე ნაწილი იყოს ბაზა, რომელიც მოჭიდების სიძლიერეს უზრუნველყოფს, რა თქმა უნდა.
Ну, რაც შეეხება კაუჩუკის ბაზებს, ამ თემაზე ძალიან ბევრი შემიძლია ვისაუბროთ, თუმცა ჩვენ მე ვისაუბროთ კაუჩუკის ბაზასთან დაკავშირებული თემები ძალიან ბევრი განვიხილეთ უკვე და იყო ამ თემასთან დაკავშირებით, მე რა თქმა უნდა გირჩევთ ჩვეულებრივი ბაზისგან განსხვავებით კაუჩუკის ბაზას. რატომ ახლა? ამის მიზეზი არის ის, რომ კაუჩუკის ბაზას აქვს ბოჭკოვანი შემცველობა, აქვს ფრჩხილის ელასტიურობასთან მიახლოებული ელასტიურობა, რაც რა თქმა უნდა მასალის მორიდების საშიშროებას აგვარიდებს. აცლის და აფრთხნის საშიშროებას აგვარიდებს. მაგრამ კიდევ ერთი მთავარი მიზეზი. ეს მიზეზი არის ის, რომ კაუჩუკის ბაზით შეგვიძლია საფარის მოდელირება, ასე ვთქვათ. ეს არის შრეების გასწორება, ეს არის ანომალური ზედაპირის გასწორება, თაღოვანი დაგება. აი, რამდენი ფორმულირება გითხარით, რომელიღაცა ერთ-ერთი მაინც გექნებათ გაგებული. უამრავ ვიდეოებიდან YouTube-ზე იქნება თუ სადმე სხვაგან, სხვა ხელოსნებისგანაც, სხვა სპეციალისტებისგანაც გექნებათ გაგებული. ყოველ შემთხვევაში, კაუჩუკის ბაზა არის უნიკალური მასალა დღესდღეობით, რა თქმა უნდა, კიდევ იქიდან გამომდინარე, ყოველ 6 თვეში ერთხელ ვითარდება ჩვენი პროფესიის მასალები და ყოველთვის გვაქვს რაღაცა სიახლე. ეხლამდელი სიახლე, უკვე რამდენი ხანი არ ვიცი, 1 წელი ალბათ უკვე კაუჩუკის ბაზაზე საუბრობს ძალიან ბევრი ადამიანი და მადლიერი ვართ ჩვენ სპეციალისტები, რომ შეგვიძლია თაღოვანი დაგება მოვიხმაროთ, განსაკუთრებით იმ ფრჩხილებისათვის, რომელსაც აქვს თხელი და ელასტიური შემადგენლობა, თხელი და ელასტიური ფრჩხილებისთვის. ანუ მე ხარ მინდა ჩვენ გვაქვს იცით რომ კამოფლაჟის ბაზას გვაქვს თეთრით შავით. ანუ ჩვენ თავაზობთ ჩვენს მომხმარებელს არჩევანის საშუალებას ბაზებთან და ყველა კაუჩუკის. ეს ამდენად მოსახერხებელია. ძალიან მოსახერხებელი იმ თვალსაზრისით, რამდენად მოსახერხებელია კი ბატონო. ძალიან იმისთვის რომ თქვა გავაკეთოთ რაღაც დიზაინი თეთრით და შავით, ხო? სლაიდერებთან მიმართებაში თეთრი არაჩვეულებრივი, იმიტომ ჩვენ მაინც თეთრი ემალით ვფარავთ სლაიდერის ქვეშ ყოველთვის ყველაფერს და კაუჩუკის ბაზა გვაძლევს საშუალებას რომ ერთი შრე მოვიპაროთ. ყოველ შემთხვევაში აღარ იყოს თეთრი ემალი და ერთი შრით ნაკლები იყოს. თუმცა კაუჩუკის ბაზას ის შემადგენლობა და ის ისქი აქვს, რომ შრის მოპარვა არ ნიშნავს ამას, უბრალოდ დროის ეკონომიას ნიშნავს, მასალის ეკონომიას ნიშნავს. კიდევ რა შავთან მიმართებაში ანალოგიურად შემიძლია თქვა არსებობს შემთხვევები, როდესაც შავიც განსაკუთრებით სარკისებური ეფექტების მისაღებად ძალიან მომწონს, იმიტომ რომ შავი ბაზა მაძლევს საშუალებას პირდაპირ სარკისებური ეფექტი ტოპი გადაუსვა და პირდაპირ სარკისებური ეფექტი გაუშვა. არ მჭირდება შავი ფერის გამოყენება. მით უმეტეს, როდესაც აღნიშნე რომ შავი ფერი ერთ-ერთი რთულად დაფიქსირებადი ფერია. რთულად ფიქსირდება. ამიტომ ბაზიდან გამომდინარე ხელგვეწიფება უკვე თავისუფლად გავაკეთოთ უკვე ფერია. რაც შეეხება კამოფლაჟის ფერებს, ძალიან ბევრი ფერია წარმოდგენილი, რამოდენიმე ფერია ტონებია წარმოდგენილი, რომელიც საერთოდ ხელს გვიხსნის მაგ შემთხვევაში, როდესაც ფრენჩი კეთდება იდეალური. აქ სჭირდება ზედმეტი ფერის მოძებნა, აქ სჭირდება ზედმეტი შრეების გაკეთება. მით უმეტეს ყველა აღნიშნა ბოლო ხანებში, რომ ფრენჩთან მიმართებაში ძალიან ბევრს აქვს პრობლემები, სისქესთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. სხვათა შორის ყოველთვის მეკითხებია, რატომ ძვრება ფრენჩის თეთრი ზოლიდან ფრჩხილის ზედაპირი. აი ერთ-ერთი მიზეზი ფრჩხილის აპლიკაციის შემთხვევაში ერთ-ერთი მიზეზი ჩვენ ეს თქვით, რომ ეს არის ზედმეტი მასალა. ახლა წარმოიდგინეთ თქვენ, რომ როდესაც ჩვეულებრივ კლასიკურ შემთხვევაში ვაკეთებთ ფრენჩს, ხო? ბაზა, მერე ორი შრე კოლორი, ანუ თავისუფალ კიდეზე დათვალეთ შრეები უბრალოდ. ორი შრე კოლორი და მერე კიდევ ორი შრე თეთრი. და კიდევ ტოპი. რამდენი გამოვიდა? ანუ საკმაოდ ბევრი გამოვიდა. ბაზა, ორი შრე კოლორი და ორი შრე თეთრი და 6. მე 7 შრემდე შეგვიძლია გავიდეთ კარგად თუ არ დაჭდა კარგი ფერი თეთრი. მაგ შემთხვევაში მე ვამბობ, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობის მასალაა. თავის გულსუფალ კიდეზე წარმოდგენილი, ვერ მოასწრო ბოლომდე ულტრაისფერის სხივების ჩაღწევა და დაფიქსირება ბოლო შრემდე, ან პირველ შრემდე და პლუს ერთ-ერთი მიზეზი არის ზუსტად ფრენჩის გაფუჭების ეს მიზეზია. ამიტომ ყოველთვის თქვენგან ხელდასმული, რა თქმა უნდა და უფლება აღებული, ასე ვთქვათ, ყოველთვის თავაზობ დამწყებებს და გამოცდილ სპეციალისტებს, რომ იხმარონ ასე ვთქვათ, კაუჩუკის ბაზა, რომელიც არის კამოფლაჟის ეფექტით და დაამატონზეთ გელ-საღებავი. ანუ თეთრი ფერისთვის, თეთრი კანტისთვის აუცილებლად გამოიყენოთ გელ-საღებავი. ეს მე მგონი ყველაზე კარგი გამოსავალია ბოლო ხანებში. კი, მეკითხებიან კიდევაც იყო ამას წინებზეც ეს კითხვა, რატომ მისკდება გელ-ლაქის საფარი ზევიდან რამოდენიმე დღეში.
შეამოწმეთ თქვენი ნათურები, შეამოწმეთ რამდენად კარგად აფიქსირებთ, დროს რამდენად კარგად იკავებთ. იმიტომ რომ შესაძლებელია მასალა ძებიდან დაფიქსირებულია, გამყარებულია, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თავისი დრო აიღო ულტრაისფერის სხივების ქვეშ ყოფნის. ეს იმას ნიშნავს, რომ კიდევ სჭირდება ფიქსაცია. სავარაუდოდ შესაძლებელია ნათურების პრობლემა იყოს, რომელსაც კიდევ შევეხებით ჩვენ სხვა მიზეზში. მოდი მე გავაგრძელებ ახლა ისე. მე შეგვიძლია დიდხანს ვისაუბროთ. თქვენ ფაქტიურად სახელმძღვანელოს აყალიბებთ ახლა. კი, ეს თემა დიდი ხანია არცევს უკვე, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში მაქვს ხოლმე ესეთი კითხვა, რატომ არ აკეთებ ესეთ პატარა ბროშურას არ რაღაცას. კი, არა, ახლა მე არაერთ სემინარს დავსწრები ვარ თქვენსას, რადგან თქვენ ჩვენ კომპანიას ხშირად წარადგენთ. მე მინდა ვთქვა, რომ ბევრად მეტი ინფორმაცია ახლა ესე ლაივში თქვენ აყურებაში მივიღე ის პატარა დეტალები, რომელიც თურმე რამხელა მნიშვნელობას ესე საერთოდ პატარა რაღაცებში უფრო წამოეკიდება. ამიტომ არ გააცდეთ პატარა თემებს წამოეკიდება დიდი თემების ხოლმე. ნუ მე-12-ზე ვარ, მე-11-ზე განვიხილეთ მე კიდევ მე-11 არ განვიხილე ბოდიში. მე-11 მიზეზი, რომელიც მაქვს მინიშნებული, ეს არის აპლიკაციის დასრულების შემდეგ ძალიან ხშირად ჩვენი ხელოსნები ხედავენ, რომ ფრჩხილქვეშ თურმე გაპარულა გელი დახურვის პროცესში, დაბეჭდვის პროცესში. ეს არის ერთ-ერთი ხშირი მიზეზი იმისა, რომ თავისუფალი კიდიდან იფრჩხნება საფარი. რატო? ჩვენ ფრჩხილქვეშ შესამზადებელი არანაირი ფრჩხილქვეშ არანაირი შემზადება არ გაგვიკეთებია. არც ბონდი, არც პრაიმერი, არც გაქლიბვა, ასე ვთქვათ, გახავიანება, ხო? თუ გელ-ლაქის საფარი ქვევიდან წასმულია, შეამოწმეთ კარგად. აუცილებლად უნდა იყოს გასუფთავებული ფრჩხილის ქვეშ. ქვედანაწილ ბალიშის მხრიდან, როცა გადმოაყენებთ. კი, იმიტომ რომ თუ დარჩა ფრჩხილ ქვეშ საფარი, ოდნავიც კი შესაძლებელია რამოდენიმე ერთი წვეთიცოდანაც რომ იყოს, რამოდენიმე დღეში აიფრჩქნება, აშრევდება ფრჩხილის ზედაპირიდან და წაიყოლეს მთლიან შრეს, რადგან იქიდან შეიპარება ცხიმოვნებას, ტენიანობას გარე სამყაროდან. განსაკუთრებით იმათთვის, ვისაც ბევრი აქვს ჭურჭელი სარეცხი, იმათთვის, ვისაც ბევრი აქვს წყალთან მიმართებაში საქმე. იმიტომ რომ ჩვენი ფრჩხილის ზედაპირი მაინც შეიწოს ცხიმოვნებას და ტენიანობას გარე სამყაროდან. ამიტომ ეს მიზეზი ჩავთვალე აუცილებლად, რომ ყოფილიყო ერთ-ერთი იმ მიზეზთაგანი, რომელიც თავისუფალი კიდიდან იფრჩხნება ფრჩხილის ზედაპირი. ნუ, შემდეგი, მე-12 მიზეზი. აკლია მასალას შრობა, მაშინ, როდესაც ზედაპირზე იჭმუჭნება მასალა. ეს იმას ნიშნავს, რომ ძალიან სქელი შრეებია დაგებული, დიდი რაოდენობით მასალაა გამოყენებული. დღესდღეობით არსებობს იმის საშუალება, რომ საკმაოდ სქელი იყოს თვითონ კონსისტენცია გელ-ლაქის კოლორის განსაკუთრებულად. რა მინდა გავიხსენო? წლების წინ ძალიან თხელი იყო ეს კონსისტენცია. დამეთანხმება ყველა, ვინც თუნდაც 10 წლის წინ, 8 წლის წინ მუშაობდა, რომ ეს მასალები იყო იმდენად თხელი, წყალივით იღვრებოდა და გვერდებში გადაღვრაზე აღარ იყო საუბარი. ძალიან ბევრი მინერვიულია და მიტირია, რატომ გამიფუჭდა ზედაპირი და ვერ გებულობდი. თურმე რამხელა წინსვლაც არის და კომფორტიც არის, როდესაც მასალა საკმაოდ სქელი კონსისტენციის არის. მოდი გამოვიყენოთ ეს კომფორტი და დავაგოთ თხელ შრეებად. შრეები უნდა იყოს ნახევრად გამჭვირვალე. შეუძლებელია შრე იყოს ბოლომდე დაბურული, თუმცა რამოდენიმე კომპანია ამას ამტკიცებს, რომ ერთი გადაფარვით შეუძლია მათ გელ-ლაქს გადაფაროს შრე. კი ბატონო, მე ისევ თავიდან გეუბნებით. ეს დამოკიდებულია ადამიანის ხელის მოტორიკაზე. შეუძლია. ჩვენ შეგვიძლია გადავფაროთ. კი ბატონო, ზოგიერთი იყოს ფოტოშოპის ერთხელ მოხვალებელი, რატოა სქელი გელ-ლაქის ესა. ეკონომიური, მეორე და ჩაღვრასთან პრობლემა არ აქვს. ანუ არ ჩაგეღრება გელ-ლაქი გვერდებში. ეს არის ჩვენი კომპანიის მიმართულება, რომ ადვილი იყოს ყოველ შემთხვევაში მოხმარებისთვის, ადვილად მოიხმაროს როგორც დამწყებმა, ისე გამოცდილმა სპეციალისტმა. ეხლა კონსისტენციის მიხედვით გამოცდილ სპეციალისტს არ გაუჭირდება ყველა ვარიანტში, რომელი სისწრაფით იმუშაოს იმის დადგენა, მაგრამ ახალგაზრდას იმას ვიც ეხლა შემოგვიერთდა ჩვენს წრეში, იმას აუცილებლად სჭირდება ასეთი კომფორტული მასალა. ახლა არის ალბათ ეს ინფორმაცია, მაგრამ ჩვენ რა პროდუქტიც შემოგვაქვს ხოლმე, ყოველთვის პირველად მოგვაქვს თქვენთან. ანუ თქვენ რომ დააწყებთ ესე რომ ვთქვათ, ყოფილა ხოლმე ფორმულები შეიცვლია თვითონ ფაბრიკასთან მიმართებაში, პლუსი, მინუსი, ამიტომ თქვენს რჩევას ამ შემთხვევაში მithვალისწინებთ ხოლმე, იმიტომ რომ კარგი იყოს
საბობაულოთაც პროდუქტი, იქიდან ხართ თქვენ ჩვენთან ესე ვთქვათ და ჩემი აზრით ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ჩემს სტუდიაში ჩემი მაგიდან მე მიმაჩნია ხოლმე ლაბორატორიად, პოლიგონად ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კომპანიის მასალებია ჩემს მაგიდაზე. მე არ ვამბობ, არის ჩემთვის საყვარელი კომპანიები, არის გამოსაცდელი კომპანიები და ასე შემდეგ. მე არ ვამბობ აუარს არცად კომპანიაზე, იმიტომ რომ მე მაინტერესებს თავსებადობა ყველასთან ერთად, მეგობრობა ყველასთან ერთად, ჩვენ ეს გამოვაცხადეთ არაერთხელ, რომ ჩვენი კომპანია მეგობრობს აბსოლუტურად ყველა კომპანიასთან. არ აქვს აშრევების ან მოცილების, შრეების მოცილების პრობლემა არანაირ კომპანიასთან. მე ადრეც ვთქვი და განვიხილე, არაერთხელ გამომიცდია თავსებადობაში სხვა ნებისმიერ კომპანიასთან. სულიერ პროდუქტი სხვასთან. კი ბატონო, მეგობრები ვართ ყველასთვის, მეგობრობთ ყველასთან. არც ერთთან არ გვაქვს ომი, მაგრამ რა მინდა გითხრათ, მაინც გირჩევთ რომ ტექნოლოგიები სწორად გაიცვათ, მაინც გირჩევთ რომ ყოველგვარი მიზეზის გამორიცხვის გამო, ანუ ყველა მიზეზი რომ გამოვრიცხოთ და მხოლოდ ჩვენს კომპანიაზე იყოს საუბარი, რომელსაც ხმარობთ, იხმაროთ ყველა მიზეზს გარეშე, ვთქვათ, ერთი და იგივე სერიის, ერთი და იგივე კომპანიის მასალები. მაგრამ თუ სადმე რაიმე თავსებადობა დაგჭირდებათ, მე გამოცდილიც მაქვს ეს ყველაფერი და დარწმუნებული ვარ, არანაირი პრობლემა არ გექნებათ. რეზიუმე არის, რომ ველბი ყველასთან გაგამოწევთ. კი, მეგობრები ვართ ყველასთვის. მოდით ესე გავაგრძელოთ კიდევ. რა შეიძლება ამ შემთხვევაში მოხდეს ფრჩხილის ზედაპირზე დაჭმჭმის შემდეგ? არაფრით ეს არ გასწორდება, არსებობს ვერსია რომ ტოპიც სწორდება, ცოტათი, მაგრამ არა, ცოტათიც არ სწორდება. ეს არის გამოუცხობი კექსის ეფექტი, როდესაც ზევიდან მშრალია, ქვევიდანაც დაფიქსირებულია, მშრალი ჩანს, ასე ვთქვათ, მეგობრული ენით, მშრალია თითქოს, მაგრამ შუაში, როდესაც გადავწყვნით ამ ზედაპირს, შუაში სრულიად ნოტიოა, თითქმის არ არის დაფიქსირებული საფარი, ზუსტად ამის გამოისობით არის რომ საფარის დაჭმჭმას იწვევს დიდი რაოდენობის მასალის არსებობა ამა თუ იმ ადგილზე, მოგროვება მასალის. რას ვაკეთებთ ამ შემთხვევაში? გადავწმინდავთ დისპენსიურ შრეს, მოვარიდებთ ამ მასალას მთლიანად, ეს იქნება დალბობის მეთოდით თუ ეს იქნება გადაკლიპვის მეთოდით, მივიყვანთ მასალას ბაზამდე, ბაზას არ ვაცლით, ბაზამდე, კარგად გავასუფთავებთ ზედაპირს, სპირტით იქნება თუ გლინსერით და შემდეგ თავიდან გავუკეთებთ კოლორის აპლიკაციას. ეს აუცილებელია. ვერაფრით ვერ გასწორდება რამოდენიმე დღეში, ეს დაჭმჭმული ადგილი მაინც აშრევდება და მაინც გადაიწვნება. ანუ თავიდანვე ჯობია რომ დავიზღვიოთ თავი. თან ამავდროულად ესთეტიურადაც არ არის ამაზე ცოტა შრეების რაღაც რაოდენობა, თეთრ და ეს. ნომერი მიზეზი 13. სადღაც შუამდე მივედით. მე მგონი დროც საკმაოდ პრობლემა ჩვენ იმდენად ესეთი სტუმარი ყავს რომ დროსაც სხვადასხვა გადავაჭერეთ. ამ შემთხვევაში მე-13 ნომრად მე ავირჩიე ყველაზე ესეთი ხაზგასმით ასარჩევი თემა. ეს არის ნატურების თემა. რა მინდა გითხრათ, ხანისხან მეკითხებიან ხოლმე სტუდიაში მაქვს უამრავი ნატურა. არ ვიცი რა და როგორ სად წავიღო უბრალოდ მოხმარებული ნატურები, რატომ ვცვლით ესე ხშირად ნატურებს. თუმცა კომპანიები ამბობენ რომ ნატურა არის საბოლოო, ანუ იყიდი მე ეს მორჩა უკვე იმას აღარ ჭირდება არაფერი. ყველა ნატურას თავის ინსტრუქციაში უწერია რომ მე წავიკითხე რამოდენიმე და იყო 600 წუთი მოხმარების დრო. გაჩნია რა ინტენსივობით მუშაობთ. ნატურებს აუცილებლად პირველი მოხმარების დღიდან უკან დააწერეთ და აწებეთ რაღაც სტიკერი, უკან დააწერეთ, როდიდან დაიწყო თქვენი ნატურის მოხმარება. თუ დღეში ყავთ ინტენსიური მუშაობის რიგში მომხმარებელი, ინტენსიური ქვია, როდესაც არის 4, 5, 10 ადამიანი და 4 ახლა ცოტა ნაკლები, მაგრამ 5-ის მერე უკვე ინტენსიური მუშაობა ქვია. იმას დიზაინი უნდა, გელი უნდა, თუ რაც უნდა, იმის მიხედვით, ხო? რა რაოდენობის საათებს ითვლის თქვენი ნატურა მუშაობის პროცესში, ხო? ზუსტად იგივეა. გელ-ლაქის შემთხვევაში შეიძლება ცოტას ითვლიდეს და გელით დაგრძელების შემთხვევაში უფრო მეტ. ყველაფერს აქვს თავისი დრო. კი, 600 წუთი არის ოფიციალური დრო ნატურების მოხმარების. მაგრამ ეს 600 წუთი დაგითვლიათ რამდენ ხანში გადის თქვენს ნატურას? მოდით დავთვალოთ. 5 წუთი სულ ცოტა ნატურის ანთების პროცესი, რაც არ უნდა სწრაფად მუშაობდი, არის 5 წუთი გელ-ლაქის საქმიანობის დროს, თქვათ. კი ბატონო. მოითვალეთ, რამდენ 5 წუთს შეცვლი და რამდენ ხანში გაუვა 600 წუთი თქვენს ნატურას, რამდენ დღეში გაუვა 600 წუთი თქვენს ნატურას. ეს ჩვეულებრივი არითმეტიკაა. მერე ნატურა უბრალოდ აბაჟურივით ანათებს,
აბსოლუტურად არანაირი ძალები ეკარგება დროთა ანთია, მაგრამ ეფექტი ნოლი. ანთია, მაგრამ ეფექტი ნაკლები. მე ნოლამდე მიდის და ბოლოს გამოდის რომ თქვენი გელ-ლაქი აიხსნა, პირი აიხსნა სადღაც 2 დღეში, 3 დღეში და ასე შემდეგ. და მეტყვი ამ ხოლმე ლედი მაქვს, მაგრამ არ აფიქსირებს. იმიტომ არ აფიქსირებს, იმიტომ რომ უკვე ფიქსაციის დრო გაუვიდა იმას. უკვე შრეების ბოლომდე ვერ აღწევს, იმიტომ რომ ჩვენ ხო შრეები გვაქვს რამოდენიმე, ის აუცილებელია ბოლომდე ჩააღწიოს. ასევე სიმძლავრეზე მაქვს საუბარი. ნატურები დღესდღეობით ჩვენი მასალები ვითარდება იქამდე რომ ძლავრი ნატურებისკენ იყოს მიდრეკელი, მით უმეტეს LED სისტემები. უჯრაში შეინახეთ ყველა პატარა ნატურები, UV ნატურები, მე მგონი UV სისტემები ნელ-ნელა ამოდის უკვე საერთოდ მოხმარებიდან. კი არის ჯერჯერობით კომპანიები, რომელიც UV სისტემას აღიარებს, მაგრამ დღეს ხომ სწრაფია ყველაფერი, სწრაფად გჭირდება ყველას. ამიტომ დროის ფაქტორიდან გამომდინარე უკვე LED სისტემებზე გადავდივართ. ყველა LED ნატურებზე გადავდივართ, ჰიბრიდულ ნატურებზე მქონდა კიდევ საუბარი. ანალოგიური ემართება, ჯდება ნატურები, ანათებს კი, მაგრამ არ აქვს სიმძლავრე. სიძლიერე, მოჭიდების სიძლიერე არ აქვს. ამიტომაც ძალიან გთხოვთ ყურადღება მიაქცეთ თქვენი ნატურების სიცოცხლის უნარიანობას. შეეცადეთ რომ ეს ნატურები გამოცვალოთ 6 თვეში ერთხელ მაინც. მესმის რომ ეკონომიურ საკითხთან არის დაკავშირებული, მაგრამ ჯობია ეკონომიურ საკითხი გადადოთ გვერდზე და მომხმარებლის ინტერესებით დაიცვათ თქვენ ინტერესებთან ერთად. შემდეგი, 48 ვატიანი და 54 ვატიანი ნატურები რომ ყველაზე მუშა და ყველაზე გამოსადეგარია ბევრ კომპანიებთან მიმართებაში, ეს უკვე ჩვეულებრივი მოვლენა. 36 ვატიანი ნატურები მაინც შეეცადეთ რომ ნაკლებად იხმაროთ, რატომ გელ-ლაქს კი კარგად აფიქსირებს, მაგრამ გელთან მიმართებაში აქვს პრობლემები და უფრო დაბალი ვატიანი ნატურები სამოგზაუროდ თუ გამოიყენებთ ერთი თითის დასაფიქსირებლად, დანარჩენი უკვე აღარ გამოიყენება არავითარ შემთხვევაში. ვადებსთან დაკავშირებით გითხავით რომ 6 თვე უნდა გამოიყენოთ და ძლიერი პიგმენტაციის შემთხვევაში 48 ვატიანი და 54 ვატიანი აუცილებლად გაგიკეთებთ თავის საქმეს სწორად. მე-14 თავისუფალი კიდის მოსწორება კლიბებით უკვე მუშაობის დასრულების შემდეგ. ხანდისხან არის შემთხვევა, როდესაც ანომალური თავისუფალი კიდი აქვს, ხაზი თავისუფალი კიდის არის ანომალური. რა ვიცი, დაგების პროცესში ცოტა მეტი მასალა მოვიდა, ან ცოტა ნაკლებად შევეხეთ თქვათ და ასე შემდეგ და სილამაზე გჭირდება, ესთეტიური სილამაზე. არავითარ შემთხვევაში არ მოვასწოროთ კლიბებით დასრულებული საფარი. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ იმ ადგილზე სადაც დახურვა გავაკეთეთ, აუცილებლად ვაკეთებთ გახსნას ისევ. დავხურეთ თავისუფალი კიდის ხაზი, ხო? ის წვრილი ხაზი, რომელიც ფრჩხილის ხაზად ითვლება, ხო? იმას თავიდან ხსნით უკვე კლიბებით. რა გამოვიდა? თავიდან ვაზიანებთ მასალას, უკვე დაგებულ შრეებს და ისევ თავიდან დაიწყება აშრება. ეს არის მიზეზი ზუსტად ერთ-ერთი, რომლითაც ხშირ შემთხვევაში უყურადღებოდ არიან, რა თქმა უნდა, მომხმარებლები, მაგრამ ხელოსნებიც ხანდისხან ხოლმე ტყუდებიან, მოდი ჩამასწორებთ ჩემს ნამუშევრს. აი, ბადუშები შეძლებენ. ყოველ შემთხვევაში გაითვალისწინეთ, რომ აუცილებლად უნდა დახუროთ მაინც ის შრე და ესეთი ცოტა წვრილი ზოლი იქნებათ, როგორღაც მოახერხეთ, რომ სწორად დააფიქსიროთ ეს მასალები. ნომერი მე-15. სუსტი და წინ გადაცვლილი ფრჩხილები. ეს არის ზუსტად პრობლემა იმ ადამიანების, ვისაც აქვს თხელი, სუსტი წინ გადაცვლილი ფრჩხილები, მაგრამ არის იმ ადამიანებისაც, ვისაც ძალიან გადაუქლიბეს ფრჩხილები, ძალიან სქელი აბრაზიულობით იხმარეს კლიბი და რამოდენიმე აპლიკაციის შემდეგ, გელ-ლაქის რამოდენიმე აპლიკაციის შემდეგ შეიმჩნევა, რომ კლასიკური მეთოდით დაგებული გელ-ლაქი უკვე აღარ იჭერს. რას ვაკეთებთ ამ შემთხვევაში? აუცილებელია ყურადღება მიაქციოთ გამაგრების და ზედაპირის თაღოვანი დაგების ეფექტს. იმიტომ რომ უნდა გაამაგროთ ფრჩხილის საფარი. წინააღმდეგ შემთხვევაში ზედმეტი ელასტიურობა მავნებელია ნებისმიერი კომპანიის რაც უნდა ელასტიური გელი იყოს, მაინც მავნებელია ელასტიურობის. ამიტომ ყურადღებით იყავით თხელი წინ გადაცვლილი ელასტიური ფრჩხილების მიმართ. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კივნეული წერტილი გელ-ლაქის სისტემებში. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე განსაკუთრებული წერტილი. საერთოდ მე რეკომენდაციას გავუწევ ესეთ რაღაცას. შეიძლება არ უნდა ვამბობდეთ ამას ესე საჯაროდ ალბათ. არ ვიცი, მაგრამ მირჩევნია თქვენი ხელოსნების სტატუსის შევინარჩუნო, ვიდრე არ თქვა რაღაცები, ხო? ჩემთვის ესე უფრო სწორია. მე ჩემს მომხმარებელსაც ესე ვზრდი. 4-5 აპლიკაციის შემდეგ.
ან იკეთებთ გამაგრებას, ანუ გიბრიდულ ნაშენს, ქვევიდან გელი და ზემოდან გელ-ლაქი, ან იხსნით მთლიან საფარს. მომხმარებელს ესე უნდა აუხსნათ, იხსნით მთლიან საფარს, გამოზრდით ახალ ფრჩხილს, დაისვენებთ თუ დაასვენებთ თუ ეს ლაპარაკები ზედმეტია, გამოზრდით კერატინის დისკს თავიდან ახალ ფრჩხილს და მერე კი ბატონო მოგწევით ახალი აპლიკაციისთვის. რა ხდება მაშინ? როდესაც ამ ესე ვთქვათ წეს გვერდს უვლით და გვინდა რომ ჩვენი მომხმარებელი დიდხანს დავიკავოთ და დიდხანს ყავდეს და ხშირად მოვიდეს. საბოლოოდ გალანძღული გამოდის მასალას და ხელოსანს. დამერწმუნეთ, იმიტომ რომ როდესაც ხელოსანს იცვლის მომხმარებელი, პირველი შემთხვევა არ ყოფილა ჩემთანაც ეს მოსულა და უთქვავს, იცი რა, აი შილა გელ-ლაქს რაღაცას მიკეთებდნენ და ისე დამითხილდა ფრჩხილები და ისე გამიფუჭდა ფრჩხილები და საშინელ დღეში ჩამიგდეს და ასე შემდეგ. გასაგებია, მივხვდი, მაგრამ რო ვეკითხები რამდენი ხანია იკეთებ, ზოგი მეუბნება, ვიკეთებ რაღაცა 4 თვეა, 3 თვეა, ნუ რამდენჯერ მიხვედი რო ვეკითხები, რამდენჯერ. თუ ყოველი საფარის დროს ხდება ტექნიკური დაზიანება, მორიდების დროს, თუ არა გაქვთ გათვალისწინებული აფრჩხილის შემადგენლობა, როგორია თხილია, სქელიო. რა თქმა უნდა, გამოიძებნება რაღაც რაოდენობა მომხმარებლის, რომელიც უკმაყოფილო იქნება, იმიტომ რომ ყოველი ახალი შრე, ყოველი ახალი აფხეკა, ასე ვთქვათ, ფრჩხილის ზედაპირიდან იწვევს რაღაც რაოდენობა დაზიანებას. ანუ ერთი თვე მაინც დავასვენოთ? დავასვენოთ არ იქნება, უნდა გამოვზარდოთ ფრჩხილი. არა, თვე არა, ზადღაც თვენახევარი, 2 თვემდე მიიწევს, მაგრამ თუ თქვენ გინდათ რომ გქონდეთ ფრჩხილის საფარი, ხო გვაქვს კაუჩუკის ბაზები, ხო გვაქვს საშუალება იმისი, რომ თაღოვანი დაგება გავაკეთოთ და ფრჩხილის ზედაპირი გავამაგროთ. ზუსტად ამისთვის არის ეს კაუჩუკის ბაზები გამოგონილი. მე იქითკენ მიმყავს საუბარი, კი არ დაკარგოთ მომხმარებელი, არამედ ტექნოლოგიებში გაერკვიეთ, ისწავლეთ სიახლეები და კი ბატონო, მე შეგიძლიათ თქვენი მომხმარებელი მუდმივად შეინარჩუნოთ. სხვათა შორის ძალიან ბევრჯერ უთქვათ ხოლმე და მეწყინა 1-2 ესეთი რაღაც რო თქვეს, რომ რუსეთიდან და იქიდან ჩამოსული, დიდი რუსეთიდან ჩამოსული მომხმარებლები გვეუბნებიან, თქვენ რანაირად სხვანაირად აკეთებთო, აი ეს რატო არ არის თქვენი ფრჩხილი ოდნავ ამობურცული და ასე შემდეგ. გელ-ლაქის შემთხვევაში ვიძახი მე ამას. და რამოდენიმე მითხრა, არც ვიცოდი რას მეუბნებოდა და თურმე თაღოვანი დაგებაა მთავარი და თურმე დიდი ხანია უკვე სხვა ქვეყნებში თაღოვან დაგებას იყენებენ და ჩვენთან არავინ არაფერი აიცის. ანუ განსხვავება არის კლასიკური დაგება არის მაშინ, როდესაც თხელშრეს უკეთებთ გელ-ლაქის საფარს ბაზისთვის და გამაგრებების გარეშე, შემდეგ 2 თხელის შრეთ ან 3 შრე ქოლორი და შემდეგ ტოპი ისევ იგივე, ხო? მაგრამ გასწორებადი თაღოვანი დაგება ფრჩხილის ზედაპირის გამაგრებით, ეს არის გამოყენებული ბაზა კაუჩუკის და შემდეგ უკვე შრეები თანმიმდევრობის მიხედვით. ან გელის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თვითღირებულება იმატებს, არ არის ეს ის მასალა, ეს არის გიბრიდული ნაშენი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ქვევიდან არის ჰარდგელი, გელი, რომელიც გამოიყენება გამაგრების ან დაგრძელებისთვის და ზემოდან არის დაცულია ფრჩხილი. დაცული, ესა ცოტა სხვა სათქმელია, დაცული არის ყველა ვარიანტში, მაგრამ ამ შემთხვევაში ფრჩხილის აშრევება, ანუ ზედსაფარის აშრევება ფრჩხილის დაზიანების ხარჯზე არ იქნება. თქვენ როდესაც მორიდებას აკეთებთ მასალის, ხო, მაგ შემთხვევაში ჩადიხართ ბაზამდე და არ ეხებით ნატურალურ ფრჩხილს, იმას, რომელიც უკვე რამოდენიმეჯერ შეეხეთ. ამიტომ კაუჩუკის ბაზა გვაძლევს საშუალებას მორიდების შემთხვევაში, ან წაშლის შემთხვევაში, კორექციის შემთხვევაში არ ჩავიდეთ ნატურალურ ფრჩხილამდე და ერთხელ უკვე გადახავიანებული მეორეჯერ აღარ გადავახავიანოთ. ესა ცოტა მომხმარებელთანაც უნდა შევარჩიოთ სიტყვები აგაძრობ მასალას, მაგალითად ბევრი ასეთი შეიძლება უთქვიათ, რომ აგატავება რაღაც ესეთ ცოტა ულამაზი სიტყვები მოიხმარეთ, იმიტომ რომ მომხმარებელი თქვენთან მოდის სრულიად გაურკვეველი ტექნოლოგიებში და თქვენ რა ასეთ ცოტა ლამაზი სიტყვები იხმარეთ ხოლმე შეარჩიეთ თქვენს ლექსიკონში აგაძრობ და აგახევარია. ფანტაზიები რაც გქონდა იყოს. მოკლედ და კონკრეტულად მე ვფიქრობ, რომ აქ შეიძლება შევაჩეროთ ეს თემა. შემდეგ მე-16 განვიხილეთ უკვე გადაკლების მიზეზებზე მქონდა საუბარი და ახლა ამ მე-16 თემაში გავაერთიანე კიდევ დიდი ხნით ტარება გელ-ლაქის. შეიძლება თუ არა. საერთოდ ჩვენი კომპანიას და სხვა წარმატებული კომპანიები ჩვენნაირ წარმატებულებთან ერთად, რა თქმა უნდა, აკეთებს ესეთ მიმართულებას. მე ვსიამოვნებ, როდესაც ჩვენზე ამბობთ, რომ ერობის გულისხმობთ, მე უკვე ხვდები მაგას. ხო, ანუ ესე გამოდის, რადგან ერთად ვართ ახლა ამ წუთას, ეხნავში ვხედავთ.
გამოდის რომ ასეთი კომპანიები, რომლებიცაც ბევრი ხალხი იცნობს და ბევრი ადამიანები იცნობენ და ბევრს აქვს უკვე მასთან ურთიერთობა, ცდილობს იმას, რომ შეიმუშაოს ისეთი ტექნოლოგიები, რომელიც მამნებელი არ იქნება ჯანმრთელობისთვის და მომხმარებლისთვის. ამასთანავე ერთად ძალიან გთხოვთ, გაუმახვილეთ თქვენს მომხმარებელს ყურადღება. არ არსებობს მასალა, რომელიც ყველა ადამიანს ერთნაირად მოერგება. უნივერსალი არ არსებობს. არ შევხვდები, აი ქეთის ხო უძლებს ერთი თვე, მე რატო არ მიძლებს? და მიძლებს 2 კვირა. ხო, მაგრამ მასალის ტექნოლოგია თვითონ იძახის ამას, რომ 2 კვირიდან, ან 15 დღიდან 21 დღემდე. იმის იქით, როდესაც გადააჭარბებ, უკვე მასალა იწყებს ზედმეტ ფიქსაციას. ფრჩხილის ზედაპირზე და მორიდებაც რა თქმა უნდა რთულდება. რაც ასევე ფრჩხილის დაზიანებასთან იქნება დაკავშირებული ყველა ვარიანტში და საბოლოო მოხსნის შემთხვევაში დათხელებული ფრჩხილი შეგრჩებათ. წინასწარ გააფრთხილეთ მომხმარებელი, რომ ეს ეკონომიურ საკითხთანაც არის დაკავშირებული. ეს არ არის მარტო იმის სურვილი, რომ ჩვენთან მოვიდეს ნებისმიერი მომხმარებელი. უნდა ქონდეს წინასწარ განსაზღვრული, რომ 4-5 აპლიკაციის შემდეგ მოიხსნის ფრჩხილის გასამაგრებელ საშუალებებს იხმარს და საბოლოოდ გამოიზრდეს ახალ ფრჩხილს, ახალ ზედაპირს ან პლუს გაიმაგრებს თქვა საფარით და გააგრძელებს შემდეგ. თქვენ იცით რა არის? მგონია რომ მომხმარებელი ვერ ხედავს ჩვენს მაგიდებზე რადევს. იცით რა კარგად ამჩნევენ. იმათ დრო აქვთ დაათვალიერონ ჩვენი მაგიდა და დაიხსოვოთ ყველა ბუთლი, ყველა ფუნჯი რა გვიდევს. როგორც კი ახალი მასალა გაჩნდება ჩვენს მაგიდაზე, მაშინაც ვკითხოთ ეს რა არის? ეს როდიდან შემოიტანა? რას ნიშნავს? ან თქვენ თვითონ გაათვიცნობიეროთ თქვენი მომხმარებელი, გაზარდოთ თქვენი მომხმარებელი. ამას მე ვფიქრობ, რომ მანანა ძალიან კარგად აკეთებს, ვიც აქ შემოდის, ერთ მოკლე სემინარს ატარებს ხოლმე შეიძლება. და ამასთან ერთად ყურადღება უნდა მიაქციოთ. თქვენი და გადაფარული საფარი, ან თქვენი ნამუშევარი, როდესაც გადის გარეთ, თქვენს გარეშე, უნდა იცოდეს მომხმარებელმა, არ შეიძლება ფხეკითი მოძრაობები. არ შეიძლება ესეთი აფხეკა რაღაცების. არ შეიძლება ესეთი უხეშ ღრუბელთან, ჯაგრისთან, რაღაც უხეშ ზედაპირთან ფრჩხილის საფარის გახეხვა. და გაგრივა, ანუ ხშირად ხდება ხოლმე, რომ აი ქვაბი გავხეხე და ამძვრა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იმ ღრუბელს, რომელიც ქვაბის სახეხად ვიყენებთ, აქვს უხეში მხარეც და ზუსტად ფრჩხილის თავისუფალი კიდე ეხება მაგას. ან კიდევ 300 გრადუსიან ღუმელში, როცა ცხობა მიმდინარეობს, გავასწორებთ ხოლმე რა გამოცხვა ჩვენი კექსი თუ არა გავსინჯავთ. რა თქმა უნდა, 300 გრადუსი პლუს არის დაიბურება ფრჩხილიზე და შეიძლება არაძროს, მაგრამ დაიბურება ყველა ვარიანტში. ჩათვალეთ, რომ ეს საფარი უკვე გაფრჩებულია. ძალიან ბევრი ნიუანსებია ისეთი, პირველი რასაც ვაფრთხილებს უყოლას, ეს არის ის, რომ აუცილებლად ფხეკით მოძრაობებს მოეშვით. შეუძლებელია უკირკიტო ფრჩხილს ასაფრთხილო და არა იფრთხილოს. ეს ჩვეულებრივი შემთხვევაა. ამიტომ აფრთხნა და ძალისხმიერი და ტექნიკური დაზიანებები ჩათვალეთ უდრის ფრჩხილის დაზიანებასაც. თქვენ ფაქტიურად როგორც ხელოსნებს ასწავლით დღეს, ჩვენ ძალიან არაერთი Facebook მეგობარი გვყავს და ფაქტიურად ჩვეულებრივი მომხმარებლისთვისაც რომ მივა თავის სპეციალისტთან, იმდენადმე აითვისა ეხლა და დააკვირდება. აკეთებს თუ არა, და ჩვენ ფაქტიურად ორ კურდღელს ვიჭერთ, იმიტომ რომ მართალია, როდესაც მომხმარებელს აინტერესებს თავისი ხელოსანი როგორ მუშაობს და ის დეტალები, რომ ეხლა არ უნდა გააკეთო ესე და არ უნდა დაიჭიროს სპეციალურად რაღაცები, მათთვისაც არის. ალბათ უნდა გააფრთხილოს კიდევაც. კი, არსებობს ეს იდეა, ეს ვერსია არსებობს მომხმარებლის მხრიდან, რადგან მე ამ საფარს ვიკეთებ, სამუდამო არაფერი არ არის, ყველაფერს სჭირდება თავისი მოფრთხილება, მოხმარება და ასე შემდეგ. ყურადღებით უნდა იყვნენ ცოტათი ოდნავ მაინც რომ გაუძლოთ ის 15 დღიდან 21 დღემდე თუ 1 თვე. ეს თქვენთვის კეთდება, თქვენ თვითონ უნდა იცოთ თქვენი თავი და ნებისმიერ ნივთს მოვლა ხო სჭირდება. ზუსტად ასე სჭირდება ფრჩხილის საფარსაც მოვლა. ჯანმრთელობასთან დაკავშირებულიც არის ეს და თქვენს სიამოვნებასთან და ყოველ შემთხვევაში მომხმარებლის ჯიბესთანაც არის დაკავშირებული ყოველთვის აღნიშნავ ამას. და დამატებული კიდევ რა, აი ამ ჩამონათვალს, რომელთაც ჩვენ შემდეგ ზიანდება უკვე და ეს უკვე მომხმარებლის ბრალით შეიძლება ასე ვთქვა, დავაბრალოთ ბრალეულებაზე არ არის, მომხმარებელსაც შეიძლება წვლილი მიუძღოდეს, შეიძლება მიუძღოდეს წვლილი. ეს არის ტექნიკური ძალით ახევები, ასე ვთქვა და დაზიანებები და პლუს დამატებული ხელთათმანებში დიდი ხნის განმავლობაში მუშაობა. არსებობს პროფესიები, რომელიც ხელთათმანის არსებობას მოითხოვენ მუდმივად და ესე
ვთქვათ, სათბურის ეფექტი წარმოიქმნება, ფრჩხილის ზედაპირზე არსებული გელ-ლაქი ყოველთვის დატენიანების ქვეშ არის და ესეთი ტენიანი ეფექტის ქვეშ არის, ამიტომაც ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, როდესაც საფარი მთლიანად იფრჩხება ფრჩხილის ზედაპირზე. ეხლა რაც შეეხება კიდევ ერთ საჭირბორტო საკითხს. მე ხშირად სემინარებზეც და პირად საუბრებშიც მithქვავს, რომ დიდი ხანია უკვე აღარ ვარიდებ ფრჩხილის ზედაპირს გელ-ლაქს, აღარ ვარიდებ სითხეებით. ჩემთვის სრულიად გასაგებია, რომ არსებობენ კომპანიები, რომლებიც ცდილობენ, რომ შეიმუშაონ ისეთი სითხე, რომელიც არც მავნებელია ფრჩხილისთვის, არც მავნებელია კანისთვის, ნაკლებად მავნებელია, მაგრამ ჩემთვის ის უფრო გასაგებია, მე პირადად ალერგიული ადამიანი ვარ, ძალიან ბევრი მყავს კიდევ გარშემო მომხმარებელიც და ხელოსანიც, სპეციალისტიც, რომელიც ალერგიასთან დაკავშირებით მესაუბრება. ჩემთვის მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება ნაკლებ ქიმიურ ნივთიერებებთან მქონდეს შეხება და ერთ-ერთი მათგანი არის რემუვერი. ანუ თვითონ გელ რემუვერი, რომელიც არის განკუთვნილი გელ-ლაქის საფარისთვის. მე არაერთხელ მithქვავს, დიდი ხანია უკვე შევეშვი შეფუთვებს, ასე ვთქვათ, შეფუთვის შემთხვევაში რა ხდება? სითბური რეაქციის გამოისობით წარმოიქმნება სითბური რეაქცია, რეაქციაში შედის გელ-ლაქის საფარი და ის სითხე, რომელსაც ხმარობთ, აცეტონის შემცველობა აქვს, ამას თუ კიდევ სხვა რაიმე შემცველობა აქვს, ამას აბსოლუტურად მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ სითხე შექმნილია იმ ფორმულით, რომელიც გელ-ლაქს შლის. სავარაუდოდ, მე ესე გეტყვით, კაუჩუკისებურ საფარს, რაც შლის, რას უზამს? კანს ამ ფრჩხილის ზედაპირს. ანუ 20 წუთის განმავლობაში თქვენ ქიმიურ ნივთიერებაში ჩაწყობილი თითები და ელოდებით, როდის აშრევდება და როდის დაიწყებს საფარი მოხსნას. კი, მესმის ეს ბევრად ადვილი ხერხია, მაგრამ გაითვალისწინეთ. ასეთი მეთოდებით მოხსნის შემდეგ დარწმუნებული ვარ, რამოდენიმე აპლიკაციის შემდეგ ფრჩხილი აღარ არსებობს ისეთივე, როგორიც შეიძლება არსებობდეს მექანიკურად, ვთქვათ, აპარატით და ფრეზებით, მით უმეტეს ახლა გვაქვს კერამიკის ფრეზები, უვნებელი ფრეზები ქვია მათ, კერამიკის ფრეზებით მოხსნილი, რომელიც დამოკიდებულია თვითონ ხელოსნის კვალიფიკაციაზე. უკვე ჩვენს კვალიფიკაციაზე დამოკიდებულია. ხელზე ცოტა მიცის დღეს აპარატურული მანიკური და ძალიან მესმის გასაგებია, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ მე-5, მე-6 კორექციაზე, ანუ აპლიკაციაზე გელ-ლაქი ფუჭდება და გელ-ლაქის შრე იხსნება, ეს არის ერთ-ერთი მიზეზი იმათთვის, ვინც აკეთებს მოხსნას აპარატის გარეშე, სითხით, შეფუთვით. და კიდევ დაამატეთ ამ სითხეს და მოვედი მე ჩვეულებრივ სტუდიაში, სადღაც სალონში მოვედი ჩვეულებრივად. მოვიხსენი გელ-ლაქის საფარი შეფუთვით. მე რას ვაკეთებთ? აუცილებელი ხო არის მანიკურის პროცედურა. ჩავყავი თითები აბაზანაში და ვზივარ ასე რამდენიმე ხანი. ესე იგი, ფრჩხილის ზედაპირს შეხვდა აცეტონის საწყალს. შეხვდა გარშემო ნუნებსაც აცეტონის ქვეშ ცებური, ანუ თლად აცეტონიც არ არის, შემცველობა აქვს ესეთი განსაკუთრებული, რომელიც გელ-ლაქს ხსნის. ზოგიერთი იძახის უაცეტონო შეიცავს, ზოგიერთი კომპანია ამას იძახს. რაც არ უნდა იყოს, ეს მასალა ხომ შლის კაუჩუკისებურ საფარს. ამ მასალაში 20 წუთი იჯექი. მერე კიდევ აბაზანაში ხარ 5 წუთი თუ 10 წუთი რამდენი ხანი, რომელიც დამარბილებელი ეფექტებით არის გაჯერებული. თქვენ შეგიძლიათ მითხრათ, სად უნდა დამაგრდეს ეს გელ-ლაქი? როგორ უნდა მოხდეს ამ გელ-ლაქის დამაგრების სისწორება დიდი ხნის განმავლობაში გელ-ლაქი რატო მით უმეტეს თუ ფრჩხილი არის ელასტიური, თხელი და ტენიანი. აი რამდენი ფაქტორი შეიძლება იყოს მე არ ვარ ნამდვილად კლასიკური მანიკურის წინააღმდეგი, იმიტომ რომ მე თვითონ შევისწავლე პროფესია კლასიკური მანიკური, დღემდე ვიცი რომ საქართველოში აქტუალურია ეს მანიკური, მაგრამ როგორც გითხარით, ყველა ფერს აქვს თავისი კეისი, თავისი თარგმანობა. ანუ ჩალბობილი მანიკურით უცებ გელ-ლაქის გაკეთება, მე არ უწევ რეკომენდაციას. არ შეიძლება სიტყვა არ მიყვარს, იმიტომ რომ ეს ყველას გამოცდილებას ხალხს ვერ გადაусმენ. ზოგს აქვს ესეთი გამოცდილება და ძალიანაც კარგი, მაგრამ მე პირადად არ უწევ რეკომენდაციას. მე მაინც ურჩევ რომ შრალი უკვე აპარატურული მანიკური გამოიყენონ, მით უმეტეს როდესაც მსოფლიოში ცნობილია რომ აპარატურული მანიკურა ეს ერთ-ერთი უვნებელი თუ სწორად არის შესრულებული. რა თქმა უნდა, ყველა ინსტრუმენტი შესაძლებელია მავნებელი იყოს. მაგრამ თუ სწორად და ასე თქვენ ვიხუბროთ გრავატანად არის შესრულებული, მაგ შემთხვევაში იქნება სწორი შესრულებაც და სწორი შედეგიც.
ზუსტად ამიტომაც გირჩევთ თქო ჩემო კარგებო და ჩემო ლამაზებო რომ გადახვიდეთ აპარატურულ მანიკურზე, იხმაროთ კერამიკის ფრეზები, მით უმეტეს როდესაც კაუჩუკის ბაზა უკვე იცავს ჩვენ ფრჩხილის ზედაპირს და კერამიკის ფრეზით შეგიძლიათ მხოლოდ კოლორი მოარიდოთ და დიზაინით და ჩახვიდეთ კაუჩუკის ბაზამდე. რაც შეეხება კაუჩუკის ბაზის გადაფარვას ახალი ბაზით, ახალი საფარით. არანაირი პრობლემა არ არსებობს ამაში. გელი არ ძველდება, ობი არ ეკიდება. და არაფერი არ მოსდის თუ გელი არის ჰაერის შრეების, ანუ ჰაერის ჯიბის გარეშე. იქ სადაც ჰაერის ჯიბეს შეამჩნევთ, ოდნავი პატარაც რომ იყოს, ჩათვალეთ რომ დროთა განმავლობაში ამორტიზირების პროცესში, ეს უკვე შიდა ამბებია, შიდა შრეებს ქვეშ ამბებია, ამორტიზირების პროცესში აშრევება იწყება უფრო ძლიერად, უფრო მეტი ჰაერის შრე ხდება, უფრო დიდი რაოდენობის და რა თქმა უნდა გელ-ლაქის საფარიც მალე ძვრება, ადვილად ძვრება. მაგრამ თქვენ თუ სწორად დაამუშავეთ ფრეზებით იქნება თუ ქლებით იქნება, მოაშოროთ ყველა კაუჩუკის ბაზის ქვეშ არსებულ ყველა ჰაერის ჯიბეს, გვერდით აფსკვნას, თავისუფალ კიდეზე აფსკვნას, რაც დარჩება მასზე კაუჩუკის ბაზა არ არის აუცილებელი მოაშოროთ. უბრალოდ სწორად გადაფარეთ, თვითსწორებადია მასალა, სადაც საჭიროა იმ ადგილზე გადაიფარება და ძალიან ლამაზადაც დაჯდება ზედაპირზე, უკვე სრულიად სწორად დაჯდება. მაგრამ რამინდა გითხრათ, კაუჩუკის ბაზის გადაფარვის დროს ყურადღება მიაქციეთ შუქის ანარეკლს. თუ შუქის ანარეკლი, ანუ ბლიკი, რასაც ქვია, არის სრულიად სწორი და სიმეტრიული, ყოველგვარი ანომალური კონტურების გარეშე, თქვენი ნატურა ხო დგას ჩვეულებრივად განათებთ ნატურას, ხო? ნატურას ანათებთ, ხო? აი ნატურის ქვეშ შეამოწმეთ თითი გადაატრიალეთ რამოდენიმეჯერ, ბლიკი თუ სწორია, ესე იგი კაუჩუკის ბაზა სწორად არის განაწილებული და ჩქარად დაფიქსირება. წინააღმდეგ შემთხვევაში შეეცადეთ დააცადოთ კაუჩუკის ბაზას, მოძებნოს თავისი ადგილი, ჩაიღვაროს იქ, სადაც იქნება ანომალური ზედაპირი და თვითსწორებადი ფუნქციის გამოისობით გაასწოროს ზედაპირი ლამაზად. ეს ყველაფერი უკვე პრაქტიკის საქმეა. მაგრამ მე რასაც გირჩევთ ეს არის რომ დალბობით მეთოდებს და ასე ვთქვათ შეხვების მეთოდებს ნელა გამოარიდოთ თქვენი მომხმარებელი, დამერწმუნეთ რომ ანომალურ ჩხილს ვეღარ დაინახავთ. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში თუ ზედმეტი დალბობა მოგვივიდა, საფარი არ იხსნება ადვილად, დიდი ხნის ნატარებია, ვთქვათ ასე შემდეგ, ზედმეტი დალბობა თუ მოგვივიდა, ყველა შემთხვევაში ჩათვალეთ რომ თქვენი საფარი იქნება დიდი ხანი მასალის ქვეშ. და რაც გამოიწვევს ფრჩხილის ზედაპირის თავისუფალი კიდის ანომალურობას. ხანდისხან ესე შეიჭმუხნება ხოლმე, შეიხვევა ხოლმე შიგნით და ამას ჭრიან მერე თქვათ ან ასუფთავებენ. აი ეს მიზეზები არის ხშირ შემთხვევაში მასალის ქვეშ უკვე რაც ხდება. მოკლედ გადავედით მე-19-ზე მე მგონი, ხო? კი. მე მგონი სწორია. საფარის მეტი ხნით ტარებაო, ეს თქვით უკვე რომ დიდი ხნის განმავლობაში არ შეიძლება ვატაროთ, მე სხვა სიტუაციაში აგიხსენით ეს და ცოტა ხანი აუხსნით თქვენს კლიენტებს, რომ ცოტა ხანიც არ უნდა ატაროთ, 15-დან 21 დღემდე უნდა ჩაეწერან კორექციაზე და მოვიდნენ თავიანთი სურვილის მიხედვით დღეები აირჩიოთ და საათები აირჩიოთ. მე-20 თავისუფალი კიდის დიდი სიგრძე. ეს რა თქმა უნდა არის ერთ-ერთი მიზეზი, როდესაც ამბობენ რომ აი ძალიან მომწონს გრძელი ფრჩხილები და მოდი თავისუფალ კიდეს დავიტოვებ ცოტას და სიგრძეს მივცემ, აი ქეთი შენაც სიგრძე გაქვს, რომ ნატურალური იყოს, ეგ ფრჩხილები რომ ნატურალური იყოს, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება თავისუფალ კიდეზე ზედმეტი სიგრძე არსებობდეს. ეს ეხლა გელის ფრჩხილები გაქვს ხო, მაგრამ სინამდვილეში უკვე გამოვა თუ ნატურალური იქნება, ზედმეტი ელასტიურობა გვექნება და რაც არ უნდა კაუჩუკის ბაზა დაუყოვნით, თუ გელის საფარი არა, თუ გელით გამაგრებას გავაკეთეთ, კი ბატონო, მაგრამ თუ ეს კაუჩუკის ბაზაზე ან ნებისმიერ სხვა ბაზაზეა საუბარი, მაგ შემთხვევაში არავითარ შემთხვევაში ვერ შევინარჩუნებთ. ელასტიურობის და ამორტიზირების გამოისობით მოხდება საფარის აშრევება, რაც გამოიწვევს ყველა ვარიანტში საფარის გაფუჭებას. სიგრძე მოამოკლოთ უნდა შეძლების დაგვარად, მაქსიმალურად შეეცადეთ, რომ არ იყოს კუთხეები, ნაწიბურები არ ქონდეს და კიდევ რა თავისუფალ კიდეზე, ნატურალურ თავისუფალ კიდეზე, არა გადაფარულზე უკვე ბუსუსები გაქლიბვის შემდეგ მოაშოროთ უნდა ქვევიდან ზევით მიმართულებებით. მაქსიმალურად შეეცადეთ, რომ ის პატარა ბუსუსები, რომელიც რჩება თავისუფალ კიდეზე, არ იყოს, იმიტომ ესეც ერთ-ერთი მიზეზია იმისა, რომ ფრჩხილის საფარი, გელ-ლაქის საფარი, ფრჩხილის ზედაპირიდან თავისუფალი კიდიდან იხსნება. ზუსტად აი ეს არის ამ თემაში შეტანილი. 21. მექანიკური დაზიანებები. რაც ნიშნავს მექანიკური დაზიანება? არსებობენ
ძალისხმევი მეთოდით მოყვარულები. მე თავისუფალი, ანუ მოვალ და გავისუფთავე უკვე ფრჩხილი, ხო? მეტყვია ხოლმე. დრითი გაისუფთავე, ნუ კბილებით, რაღაც კლიბებით თავისით. არის ადამიანების რაღაც ნაწილი, რომელსაც მოსწონს ეს. მე მოუარეთ ჩემ თავს ქვია ალბათ. მივხედეთ ჩემ თავს ცოტა ხანი და ამიტომაც თავისი ძალისხმევი მეთოდებით იძრობენ საფარს, რაც მე გითხარით თავიდან გახსოვთ, რომ საუბრობდით, რომ არსებობს რაღაც შუალედური შრე, ეს არის ფრჩხილის ბუსუსები, რომელიც იქნება შეზავებული გელ-ლაქის ბაზასთან და გამოდის სადღაც შუალედური შრე, ქვევიდან ფრჩხილია, შუაში შუალედური აი შეზავებული შრე და ზემოდან გელ-ლაქის ბაზა. აი ეს მიკროსკოპული თანმიმდევრობა რომ განვიხილოთ. თქვენ თუ ამას ძალით ააძრობთ, რა თქმა უნდა, ფრჩხილში ჩატყდება ბუსუსები და ფრჩხილს დააკვდება სისქე. შე შემთხვევაში ფრჩხილის ერთ შრესთან მიდის ხოლმე გელ-ლაქის შრეც. შემდეგი ზედმეტი ტენიანობა, ჰიპერგიდროზი, რასაც ქვია. ზედმეტი ტენიანობა ეს არის ფრჩხილის ზედაპირზე ზედმეტად მოჭარბებული რეგენერაციას ორგანიზმში რა დახსენს უფრო მალე ვიდრე ჩვეულებრივი საფარის გამძლეობის პერიოდი არსებობს. ამაში ჩვენ თუ ეს ორგანიზმიდან არის გამოწვეული ძალიან ბევრს უთქვავს რომ მე არავითარ შემთხვევაში გელ-ლაქი არ მიჩერდება, იმიტომ რომ სავარაუდოდ აქვს ჰიპერგიდროზი, აქვს დიდი რაოდენობით ტენიანობა მოჭარბებული. ეს არის ერთეული შემთხვევები, ძალიან ხშირად არ გვხვდება, მაგრამ არის ერთეული შემთხვევები, როდესაც არ უჩერდება გელ-ლაქი არავითარ შემთხვევაში. როგორადაც არ უნდა დააგო, ეს იქნება თაღოვანი დაგება თუ ეს იქნება კლასიკური დაგება, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გადაყვავს გელზე, ან გელის მონათესავე პოლიგელზე, ან რაღაც მსგავს მასალებზე. თუ ესეც არა, მაშინ ბოდის მოუხდი და საერთოდ ხელოვნურ მასალაზე გარდა ლაქისა უარი უნდა უთხრათ ყველაფერზე. ეს არის ძალიან ცოტა შემთხვევა. მე ალბათ ამ ხელა პრაქტიკაში მქონია ალბათ ერთი ან ორი ადამიანი მყოლია ასეთი. და ჰიპერგიდროზის დროს, როდესაც შეხედავთ, რომ ზედმეტად ტენიანი და ცხიმოვანია ფრჩხილი, ელასტიურია, აი ისიც როგორია, სისზარღვები ჩანს ხოლმე ასეთი ფრჩხილის ქვეშ. და თეთრიც არ არის, გამჭვირვალე ეფექტი აქვს რაღაცნაირად, თითქოს აი არც არსებობს ფრჩხილის საფარი, ისეთ შეგრძნება გაქვს. აი ასეთი ფრჩხილებისთვის გირჩევთ გამოიყენოთ ულტრაბონდი, გირჩევთ გამოიყენოთ ამასთანავე ერთად ბონდის ის რაოდენობა, რომ საკმარ თუ არ გაქვთ ულტრაბონდი ორჯერ გადაუსვით ბონდის აპლიკაცია და ამასთანავე ერთად პრაიმერისაც მოვაშოროთ ეს ცხიმოვნება. კარგად ცხიმოვნება და ტენიანობა კი არ მოვაშოროთ, გავანეიტრალოთ. სწორად, მოვაშოროთ ნიშნავს საერთოდ მოვაშორებდა, ანუ იშლება ფრჩხილი და გავანეიტრალოთ საკმარის შრეებამდე. ის მერე დროთა განმავლობაში აღიდგენს თავის ტენიანობა და ჩვეულებრივად აღდგენს ჩვენს ორგანიზმს ხო თვით განკურნების და თვით აღდგენის ესეთი პროცესებიც აქვს. ამიტომ აღდგენითი პროცესები ის რაც ცვლადია ზედაპირზე არ არის პრობლემა. მე დააღვნიშნე რომ ბევრმა შეიძლება არ იცის, რომ ჩვენი გელ-ლაქები გელის ბაზაზეა დამზადებული. ზუსტად ამიტომაც არის სკელი. კი. ზუსტად ამიტომაც კარგად მოიხმარს, პიგმენტებს კარგად შეიზავებს და კიდევ რა მე მინდა აღვნიშნო, რომ არ არის ჩვენი გელ-ლაქის ბოთლებისთვის საჭირო ზედმეტი გათქვეფა. არავითარ შემთხვევაში. იმიტომ რომ უკვე არის ისე კონსისტენცია გელის ბაზაზე, რადგან არის დამზადებული, უკვე არის კონსისტენცია ისე შეზავებული, რომ ჩვენთან პიგმენტი დაბლა არ ჩადის. ჩვენი გელის შრეები არ, ჩვენი გელ-ლაქის შრეები არ იშლება და ამიტომ პიგმენტაციის პრობლემა არ გვაქვს. ნუ მაქსიმუმ თუ გინდათ თავი დაიზღვიოთ და მაინც რაღაც ასეთი ჩვევაც გაქვთ, აურიოთ ფერს წინას და შეგიძლიათ ფუნჯით შიგნიდანვე მოურიოთ. ოღონდ არა ისე, რომ შეიზავოს დიდი რაოდენობის ჰაერის ბურთულები. ეს ჩვეულებრივი მოვლენა ზოგიერთს აქვს ხოლმე ეს ჩვევად დარჩა წინა თქვათ სამუშაოებიდან. და კიდევ რა 23 ეს არის ნერვოზული ჩვევები. ძალიან დიდი ანუ ხშირ შემთხვევაში შეიძლება ვერ შეატყო ერთ საათში ადამიანს რა ნერვოზული ჩვევები აქვს, მაგრამ როდესაც მოდის ატყავებული და გადაკვნეტილი ფრჩხილებით ეს უკვე ხედავთ. და კიდევ რა აქვე მინდა დავაყოლო დაკვნეტილ და ბოლომდე დაჭრილ ფრჩხილებზე, ნუ შეეცდებით რომ გელ-ლაქი დააფაროთ. არ შეიძლება, ვერ გამოვა. რა თქმა უნდა, დაავადებებზე არ მაქვს საუბარი. მე მაქვს დაკვნეტილ, გადაკვნეტილ და ბოლომდე მიჭრილ ფრჩხილებზე საუბარი. ოდნავი, აი ბოლომდე მიჭრილ. ოდნავი თხელი თავისუფალი კიდის ზოლი მაინც უნდა გქონდეთ, რომ თქვენ საფარი დააფიქსიროთ, გელ-ლაქის საფარს გაუკეთოთ დახურვა, ამითი იყოთ დაცულები. რეაქციები გააკეთეთ. ეს აუცილებლად უნდა განისაზღვროს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მეუბნებიან, აი დაკვნეტილი მქონდა ფრჩხილები, მაგრამ საფარი მაინც არ გამიზ. რა თქმა უნდა არ გაგიძლებს, იმიტომ რომ იმას თავისი შრეები აქვს. ამ შემთხვევაში გირჩევთ ჩვეულებრივი
გელით დაგრძელება გამოიყენოთ. ტერმინოლოგიები, რითაც თქვენ საუბრობთ, სამწუხაროდ ბევრმა მოხმარებელმა არ იცის. აი საფარი, რასაც თქვენ საუბრობთ, ძალიან ბევრი ეხლა იკითხავს, რომ ვერთო ჩემ ეს საფარი ნეტა რა არის. მე დარწმუნებული რომ ქონია ჩემ და საუბედო როგორ გადავთარგმნობით? არა, ხო, აი ძალიან ამიტომ ვამბობ, სწორად შერჩეული მასწავლებელიც თუნდაც კარგად ეს ჩვევები რა არის, ეს საფარი, ეს ზედაკიდე, აი ყველანაირი ეს სწავლის პროცესში უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. მე ვეუბნები ხოლმე ჩემს მოსწავლეებს, რომ მე გასწავლით ჩინურად საუბარს. რა თქმა უნდა, ჩინელების საუბარი თავიძახი ამას უბრალოდ ყველაზე რთული ენა ერთ-ერთი რთული ენა არის მიჩნეული. იმიტომ რომ ჩვენ როდესაც ჩვენს ენაზე ვსაუბრობთ, ის კი არა, ალბათ მისმენს ჩემი ერთ-ერთი ეხლამდელი მოსწავლე, ნამოწაფარი და მეცინება ერთ-ერთი ფრეზის სახელი დაავიწყდა და მე ვთხარი, ცოტა ტორტით დაგაჯარიმებ თუ არ გაგახსენდება თქო და ზუსტად ესეც დავაჯარიმე ტორტით და ზედ ეწერა ტორტსკუპერი, რომელიც ცხოვრებაში არ დავიწყდება. ეს სურათიც მაგ ფოტოც მაგ შენარჩუნებული. აქედან გამომდინარე ვიძახე. სწორად საუბარი უნდა ასწავლოთ, იმიტომ რომ მე რომ დამირეკოს ვინმე, ან მომწეროს წერილი მე უნდა ვიცოდე, ხშირად გამიცია რას გულისხმობთ, იმიტომ რომ კითხვაზე ვერ გამიგია პასუხი. რას გულისხმობთ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პატარა ნიუანსებია. წარმოიდგინეთ, ჩემო მეგობრებო, ჩვენ გვაქვს საქმე დიდ ქიმიურ რეაქციებთან. ატომური ბომბს არ ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, მაგრამ არის ისეთი რაღაცა, რაც აუცილებლად უნდა იცოდეთ. თანმიმდევრობა და კანონზომიერება რაღაცეების. ამიტომაც ყურადღება მიაქციეთ ტერმინოლოგიას, ვინ როგორ საუბრობს, ვინ როგორ აღწერს იმ პრობლემას, რა პრობლემადაც არის ეს თავისუფალი კიდე ხო, თავისუფალი კიდე ეს ყველაფერი უკვე საბაზისო კურსში შედის ეს და მე დავიწერეთ ციდიკო აქ მოსულამ და ისეთი ვატარებ სემინარებს, ყოველთვის ამას საბაზისო კურსს თითქმის გავდივართ. ჩვენ ამ თავისუფალ კიდესთან დაკავშირებით ამ ყველაფერთან ვსაუბრობთ. ეხლა გვექნება სემინარი ამათ დაგანონსებებას და მე კიდე 24 დამამთავრებინებ ალბათო კიდე 24 ნიშნე უკვე ხელთათმანებში მუშაობა და დიდი ხნის განმავლობაში წყლის ქვეშ ყოფნა. ეს არის იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვს სამრეცხაოსთან ან თქვათ სადმე რესტორნებში, ტავერნებში მუშაობენ მრეცხავებად ან ნებისმიერ სხვა დაწესებულებებში არ აქვს მნიშვნელობა. ქიმიურ მასალებთან აქვს შეხება, აი საღებავებთან, ასეთ აცეტონისებურ მასალებთან, რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გამოიწვევს მასალის გაფუჭებას და მორიჯებასაც. გამოიკვლიეთ თქვენი მომხმარებელი რა პროფესიის არის, წარმოიდგინეთ, დადგენილია ეს სტატისტიკის მიხედვით, ჩემ მოგონილი არ არის, დადგენილია რომ ოფისში მომუშავე ქალბატონები უფრო მეტად აზიანებენ ფრჩხილის საფარს, ვიდრე ჩვეულებრივი დიასახლისები. რამდენადაც არ უნდა იყოს ეს პარადოქსი. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ოფისში როდესაც მუშაობთ, კლავიატურაზე ვაწყაპუნებთ თითებს, გვაქვს ყოველთვის თავისუფალი კიდის პრობლემა, თავისუფალი კიდე ეხეთქება ყოველ წარამარა წუთში რამდენჯერ კლავიატურას, ეს იმას ნიშნავს, რომ ამორტიზება ხდება გელ-ლაქის. ან ჩვეულებრივი გელის შემთხვევაში ხდება ეს, შესაძლებელია ერთი თითის რომელიღაცა მოქმედება, მუდმივად მოქმედება კლავიატურაზე გამოიწვიოს გელის ავარდნაც, ამიტომაც ყურადღებით იყავით, გამოიკვლიეთ თქვენი, მე მქონია ეს შემთხვევა და დიდი ხანი მე ვეუბნებდი ამას და ბოლოს გამოიკვლიეთ, რომ თურმე ის ერთი თითი ძვრება, იმიტომ რომ მუდმივად რაღაც ინფორმაცია შეყავს კლავიატურაზე, აწკაპუნებს ერთ თითს. სუსტად ამიტომ ვამბობ, გამოიკვლიეთ თქვენი მომხმარებელი რა საქმიანობას, რა სფეროს ეხება. ექიმების შემთხვევაში ეს ხშირ შემთხვევაში ნუ ახლა თუ თერაპევტია და რაიმე ქირურგიულ პროცედურებთან არ აქვს საქმე, ყოველთვის ვამბობ ხოლმე, შესაძლებელია გელ-ლაქის საფარი, მაგრამ მაინც ყურადღებით სტერილიზაციის საშუალებებთან, უხეში ასეთი ძლიერი სტერილიზაციის საშუალებებთან, უხეში ქიმიურ ხსნარებთან, იმიტომ რომ ეს ქლორთან მიმართებაში ფერს, ბზინვარებას აკარგინებს, სხვადასხვა შორის ბზინვარებასთან დაკავშირებით მინდა და მე თქვა, თუ არ არის კარგად დაფიქსირებული ტოპი, ბზინვარება არ ექნებათ კარგად. რა თქმა უნდა, არსებობენ კომპანიები, რომლებიც ამბობენ, რომ ჩვენი კლინსერი აძლევს ბზინვარებას და ასე შემდეგ. მაგრამ იმ შემთხვევაშიც კი, თუ უნდაც კლინსერი აძლევდეს ბზინვარებას, თუ არ არის კარგად დაფიქსირებული ტოპი და თუ ფიქსაცია არ არის სწორი, მაგ შემთხვევაში დაბურული ეფექტი მაინც ექნება. რას ვაკეთებთ ამ დროს? გამოწვეული ის არის, რომ გადავაბაფერებთ ზედაპირს, თავიდან გადავფარავთ ტოპით და თავიდან დავაფიქსირებთ სრული დრო. ზოგ შემთხვევაში სიჩქარეც გვავნებს და ანუ ჩვენ ძირითადად ჩვენი მასალა მიმართულია სპირტთან მუშაობის პროცესისთვის, იმიტომ რომ
როგორც გითხარით, კი, ჩვენ ჯიბეზე ვზრუნავთ, მაგრამ ცოტა ეკონომიურად გვინდა საჩუქრებიც გაგიკეთოთ. კი, სპირტიც ამავე დროს როგორც დეგიდრატორიც იხმარება, ოღონდ ეთილის სპირტი. ჭაჭაზე არ მაქვს საუბარი. არ მაქვს ორნახat სპირტზე საუბარი. იყო ეს შემთხვევაც, მქონდა ეს შემთხვევაც, რომ შემეკითხე რაღაც დარღვევა იყო ტექნოლოგიაში და მეკითხები, რას ხმარობთ მას, აი მithumedes პოლიგელზე იყო საუბარი. ხო და რას ხმარობთ? მე ვთხარი პოლიგელისთვის, აი რომ გააბრწყილო ფუნჯი რომ გაადასო და სპირტსო და რა სპირტს მეთქი და სახშიო, სახლის სპირტსო და ვთხარი ეგ ნახადი სპირტია. ეგ სპირტი არ არის, ეგ ჭაჭისთვის არის განკუთვნილი. თქვენ უნდა იხმაროთ ეთილის სპირტის, ამედიცინო ტექნიკური სპირტი ჩვეულებრივად. მორჩა და გაცავდათ ხო. ანუ მე კი გამეცინა ეს ჭაჭას არ ხმარობთ, ამის მერე სულ ამბობ პოლიგელის შემთხვევაში ჭაჭას არ ხმარობთ. ხოლო სპირტს და კიდევ 25-ე, რაც განსაკუთრებულად მინდა ყურადღება მივაქციო. არავინ არ იცის გარეგნულად ჩვენი მომხმარებელი რითია დაავადებული. რა პრობლემის წინაშე დგას, ანტიბიოტიკებს იღებს თუ არა, დიდი ბოდიში ციკლის პრობლემა აქვს თუ არა და ასე შემდეგ. არსებობს ვერსიები, რომ ციკლის დროს ქალბატონებს ნაკლებად უკავდებათ გელი, გელ-ლაქი არის სხვადასხვა პროცესები, ეს ხდება ჩამოკარგებო, იმიტომ რომ იმ პერიოდში ქალთა წესის დროს აუცილებლად ხდება ხოლმე როგორ გითხრათ, დეგიდრაციის პრობლემა, აუცილებლად ხდება ხოლმე მასალის აშლება მარტო იმიტომ, რომ ცხიმოვნება და ტენიანობა არის არასწორად დაბალანსირებული. ზოგ შემთხვევაში ფეხმძიმობის დროსაც ხშირად. აი, კუდაბეთ, ორსულობის დროს შესაძლებელია გაკეთდეს საფარი, ეს კითხვა არსებობს, ორსულობის დროს შეიძლება თუ რა ხელოვნური საფარი გაკეთდეს. მე მგონი ორსული ავად არ არის. ხო. ესეთი შეგრძნება არ მაქვს. სავარაუდოდ სრულიად ჯანმრთელი. ქიმიური ნაერთებია. კარგით, მაშინ ქიმიური ნაერთები თუ არის, მე ამას ვიტყვი, არც ჩიფსები არ მიირთვას, არც სიგარეტი არ მოწიოს, არც სიგარეტიან ადგილზე არ იყოს, არც ლაქი არ გადაისვას, იმიტომ რომ ქიმიური ნაერთია. და კიდევ ძალიან ბევრი ქიმიასთან ტელეფონი არ დაიკავოს ყურთან ახლოს, სადღაც 2 მეტრში საუბროს და ასე შემდეგ. არ გაიკეთოს ეხოსკოპია, იმიტომ რომ ეხოსკოპიასაც ულტრაისფერი გამოსხივებები აქვს. ანუ ერთით ნაკლები კი მესმის, მაგრამ მე ძალიან ბევრი ქალბატონებისგან გამიგია, რას ამბობ, ისედაც რაღაც იცვლება ჩემ ცხოვრებაში განსხვავებულად. ზოგს წონა აწუხებს, ზოგს მუცელი და ზოგს გარეგნობა და ეხლა ესეც არ მქონდეს მოწესრიგებული, ამას იზახიან ხოლმე. არ არის მავნებელი, თუ შენ არ გააკეთებ მავნებლად. თუ ხელოსანი არ ხარ, ასე ვთქვათ, დაინტერესებული რომ მავნებლობა გააკეთო. სხვა შემთხვევაში მავნებელი არ არის. იმიტომ რომ ჩვენი დღევანდელი აპარატურა შექმნილია ისე, რომ ფრჩხილის ზედაპირიდან და კანის ზედაპირიდან კი ზოგს უშრება კანი, მართალია ეს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველას ერთი და იგივე პროცესები აქვს. ულტრაისფერი სხივების მიმართ, ისევე როგორც სხვა რაღაც ინგრედიენტების მიმართ, ვიღაც ალერგიული შეიძლება იყოს. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ყველასთვის ერთნაირად მოქმედებს ეს. ჩვეულებრივ შესაძლებელია ფეხმძიმების პერიოდში გაკეთდეს ჩვეულებრივი გელის და გელ-ლაქის და ნებისმიერი ხელოვნური მასალა. მაგრამ ერთ რაღაცას გეტყვით, თუ თქვენ შეამჩნიეთ, რომ თქვენი მომხმარებელი უკვე დიდი ხანია დადიოდა თქვენთან და ეს შემთხვევები არ ქონია, რომ გაფუჭებია მასალა, უცილებლად ფეხმძიმების პროცესში ცხიმოვნების და ტენიანობის ბალანსის არევას ნიშნავს, დარღვევას ნიშნავს. როდესაც უკვე პროცესები თავის განვითარდება, კი ბატონო მოვა და თავიდან დაიგრძნობს ან გადაიფარავს გელ-ლაქით. მაგრამ რაც შეეხება ანტიბიოტიკებს, მე ამას გეტყოდით, რომ ანტიბიოტიკები არის ეს ერთ-ერთი პრობლემათაგანი, რომელსაც ვერ ჭრის გელ-ლაქის პრობლემას, ან გელ-ლაქის აშლების პრობლემა ვერანაირად ვერ იხსნება. თუ ვინმე დიდი რაოდენობით ანტიბიოტიკების ქვეშ არის, იმ მომენტში მკურნალობის პროცესის ქვეშ არის, ზუსტად ვიცი, რომ არ გაჩერდება გელ-ლაქი. რანაირი ფშხილიც არ უნდა იყოს გინდას, კი, ზოგს აქვს. ზუსტად ანტიბიოტიკების პრობლემაც იგივეა, რომ რაღაც ორგანიზმში ისეთი ცვლილებები ხდება, რომელიც ხიმოვნებას და ტენიანობაზე მოქმედებს. და ასევე ზოგიერთი დაავადებები, ეს არის გულსიზავთა დაავადებები, ეს შეიძლება იყოს ციყვი, შეიძლება დიაბეტი, ყველას ერთნაირად არა, თუმცა იგივენაირად ვიძახ, ყველას ციყვივისაც არ აქვს ერთი და იგივე მაჩვენებელი. უბრალოდ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი ზოგიერთ შემთხვევაში, ისის ორგანიზმიდან გამომდინარე. ეს არის 25-ე უკვე. კი, მე გადავაბა, ვაიც ერთ-ერთ საკითხად იყო, როგორც 26-ეთ იყო. თქვენ შეერთეთ რაღაც, ესე ვთქვათ, მაგრამ მე მინდა ახლა კიდე ერთხელ გითხრით, რომ 95% მომხმარებელის თანმიმართებაში ხელოსნის ბრალია, მაგრამ მომხმარებელი რამდენად მართალია,
ნუ მომხმარებელი მე გინესწრი და თქვი რომ ნებისმიერი და ეს როგორ შეიძლება არის არის ესეც იმიტომ რომ ჩვენ მე არ ვიცავ არც ხელოსანს არც მომხმარებელს იმიტომ რომ როგორც მომხმარების სამპულაშიც ვარ ისევე ხელოსნის სამპულაშიც ვარ ჩვეულებრივი სპეციალისტი ვარ მაგრამ ერთ რაღაცას გეტყვით უბრალოდ შეიძლება ჩვენ გვინდა რომ იყოს მომხმარებელი ყოველთვის მართალი იმიტომ რომ არ ვაწყენინოთ იმიტომ რომ არ რაღაც პროცესები არ წავიდეს სხვანაირი თქვათ ურთიერთობის თვალსაზრისით მაგრამ ესეც არ არის თქვენ თუ მომხმარებელი გაფრთხილებული ყავთ უკვე თქვენი საფარი არა მარტო საერთოდ გელ-ლაქის საფარი არის მომხმარებისთვის განკუთვნილი ესე და ესე ანუ ფხეკითი მოძრაობებისგან თავი შეიკავოთ ზედმეტად სიმხურვალეში აირღუმელში და ასეთ რაღაცებში ხელების შეყოფა ხელთათმანის გარშე არ შეიძლება ზედმეტი ფხეკითი ანუ ხეხვითი მოძრაობები ზედაპირი ჩხილის ზედაპირი ხეხვით არ უნდა გადაცქვნიფონ ესე თქვა თუნდაც გადახაზონ განსაკუთრებით შავი ფერი ვისაც უყვარს იმათ საყურადღებოდ ვიძახი რომ მუქი და შავი ფერები ძალიან მალე იხაზება იკაწრება თუმცა ჩვენი საფარი ტოპი არ იკაწრება ადვილად მაგრამ უკაცრავად თუ ეხლა კარგი ესე შეში ყავს და რაღაცა კიდე უარესიც მოვა ეს უბრალოდ ცვეთა მასალის ხო და პლუს დამატებული კიდე ყურადღებით იყვნენ რომ არ მოხდეს ჩხილის დაქლიბვა სახში შინაური მეთოდებით აი ხშირად იზრდება ჩხილი გელ-ლაქის საფარს ეგრევე ანჭრიან ან ქლიბავენ კი ელასტიურია გელ-ლაქის საფარი მაგრამ იქ შრეები ჩნდება ის შესაძლებელია ცხიმოვნების და ტენიანობის გარე სამყაროდან შეწოვა უკვე და გამოდის რომ ჩხილის საფარიც იშლება აი ესეთ რაღაცებს როდესაც გააფრთხილეთ პირველ რიგში ყოველთვის ვამბობ ფხეკითი მოძრაობები შემიატოვეთ ასეთ რაღაცებს როცა გააფრთხილეთ ანუ რა მინდა კიდევ განვიხილო იცით თუ თქვენი მომხმარებელი მოვიდა და 10-დან 8 ჩხილი უკვე გაფუჭებული აქვს 2 დღეში 3 დღეში მომხმარებლის ბრალი არ არის თქვენი ბრალია ან სწორად ვერ შეარჩიეთ მასალები და მასალებების თანმიმდევრობა ან სწორად ვერ გააკეთეთ რაღაც ტექნიკური დაზიანება მოხდა ან სწორი ფიქსაცია არ მოხდა და ასე შემდეგ მაგრამ თუ რომელიმე ჩხილი დაზიანდა 1 ან 2 ჩვენ ყველამ კარგად ვიცით სპეციალისტებმაც არა სპეციალისტებმა გვაქვს მუშა თითები 2 თითი მაინც ყოველ შემთხვევაში რამდენად გასაოცარი არ უნდა იყოს ჩემი მუშა თითი ზიანება მე მითხრა დააფიქსიროს აი ლენა უკაცრავად საკორექციო ჩხილიც არის მაგრამ გასაგებია მაგრამ ეს სასწაულა ხარში გააკეთეთ თითიკო ეს რა ვიცი ცოტა ხანი დამჭირდა როგორი ლაბაზი თოჯი და ჩვენ გვექნება კიდევაც ამის შესახებ სემინარები ეს აი თოჯინები ჩხილებზე მომზადებული მაქვს უკვე თემა რამოდენიმე ნიმუშს გავაკეთებ და წარმოგიდგენთ ანუ ნელა-ნელა სემინარების ფაზაშიც გადავდივართ იმიტომ რომ ეს 28-ში დავაანონსოთ ბარემ რომ ვიწყებთ უკაცრავად 25 მარტს დღეს ავერი 25 მარტს გვაქვს თბილისში სასტუმრო Old თბილისში 11-დან 6 საათამდე გვექნება სემინარი, რომელსაც უკვე დავითვალეთ და მერვე სემინარია ჩვენთან ერთად, გამბ თინიკო. ერთად ვატარებთ კომპანია ALB-დან თინიკო კუჩუხიძე ამ სემინარს. თემები ჩვენ Facebook გვერდზე არის განხილული, რეგისტრაცია მინდა თქვა რომ დაიწყო. და მეც მომწერეს რამოდენიმეჯერ და მე მინდა მაყურებელს უთხრა რომ რეგისტრაციაში ითვლება ესე თქვა მარტო დარეკვა არ არის საკმარისი თანხას როდესაც გადაიხდიათ ავტომატურად ისინი ხდებიან ამ სემინარის ესე თქვა მონაწილეები შუაში გვექნება როგორც ყოველთვის ლანჩი გაიცემა სერტიფიკატი ალბათ მე ვიდეო ერთი რამე აღნიშნა რომ თქვენ არაერთ ჩემპიონატებში იღებთ მონაწილეობას. ყოველთვის ხართ აქტიური მიუხედავად იმისა, რომ მაყურებელი არ მიწყენს, რომ ჩემთვის მაგალითად ესეა, რომ წამყვანი სპეციალისტი ხართ საქართველოში. მიუხედავად ამისა, თქვენ არ ერიდებით გავს ესე ვთქვათ მონაწილეობა სხვადასხვა კონკურსებში, საზღვრებს გარეთ, ანუ ცდილობთ კიდევ რა ვიცი, რა დამატებით რაღაცა შეიძლება ადამიანმა ისაუბროს. მე ამას რატო ვამბობ? არ არის საქართველოში მანიკურის ხელოსნები და ესე ვთქვათ ფუფუნება არ არის ეს რომ სემინარებს დაესწროთ. აი ზუსტად ის მეთოდები, რასაც თქვენ ახლა ხსნით, არ არის სირცხვილი ყოველთვის ისწავლო ახალი. რატო აქვს რომ მე ყველაფერი ვიცი არ წავალ. აი მე დარწმუნებული ვარ, ვიც ამას ფიქრობს რომ ყველაფერი იცის. აი ზუსტად ეს გამომდინარე ალბათ ქართველი ადამიანის ხასიათიდან გამომდინარე იძახით ალბათ, მაგრამ მე ერთ რამეს ვიტყოდი.
ყველა ხელოსნისგან შესაძლებელია მე დამწყებებისგანაც მისწავლია რაღაცები და გამოცდილებისგანაც თუნდაც ფუნჯი როგორ უჭირავს, თუნდაც გლივი როგორ უჭირავს, ხო? ყველა ხელოსნისგან რაღაც ახალს სწავლობ, რაღაც სიახლეს იგებ. თუნდაც ყოფილვარ ახლა მე ბევრი კომპანიის სემინარზე ყოფილვარ, თუნდაც დამსწრეთ და უკითხავთ, ამას აქ რა უნდა, თვალებით ესე კითხულობ, ნახე, ამას აქ რა უნდა. თითქოს ყველაფერი ვიცი, არ ვიცი ყველაფერი, ესე არ არის. მე ვიცი ის, რაც შევეხე, რა თემასაც შევეხე. მე მაინტერესებს ნებისმიერი კომპანიის ასე ვთქვათ, მოწვევაც მაინტერესებს, იმიტომ რომ მაინტერესებს რა მასალები აქვს. თვითი შეიძლება ასე ვთქვათ, შემატონ ჩემს ცოდნას, ჩემს ყოველდღიურ საქმიანობას, რაიმე. აი ზუსტად ამიტომ ჩვენ კი არ ვატარებთ რომ ესეც სემინარებს აი ჩვენ ვართ საუკეთესოები კი ვართ კარგები საუკეთესოებიც ვიქნებით მომავალში მე ზუსტად ვიცი მაგრამ საქმე რა შეაიცით ეს სემინარები არ ტარდება მარტო ერთი ტექნოლოგიის შენარჩუნებით ეს ტარდება მარტო კომპანიის კუთხით არ ტარდება ეს ტარდება თქვენი განვითარების კუთხით აი დღევანდელი ეთერიც თუნდაც ნებისმიერ სემინარზე ისწავლეთ რაღაცას ნებისმიერ სემინარზე მიიღებთ რაღაცას ახალს კითხვები ვიღაც დასვავს კითხვას ვიღაცას პასუხის აინტერესებს მე შევეცდები რომ გავცე პასუხი ან თუ არ ვიცი პერიოდისთვის მოვიძიებ მასალებს და გავცე პასუხს მაგრამ რა ხდება ერთი რამე გითხრათ მე გირჩევთ რომ მანიკურის კარგი სპეციალისტები გახდეთ იმიტომ რომ ეს არის მოთხოვნადი სპეციალობა ეს არის სპეციალობა ქალბატონებისთვის თუ ეს მამაკაცებისთვის ცოტანი ვართ მამაკაცების მოსული თვითონ ქალბატონებსაც მე მგონი აქვთ რაღაც ესეთი ბარიერი რომ მამაკაცი უკვირთ ამ ხელობაში მაგრამ ყველასთვის ეს არის სპეციალობა მოთხოვნადი დღეს სილამაზის სფეროში შესაძლებელია სტილისტიც იყოს მოთხოვნადი ვიზაჟისტიც ასე შემდეგ მაგრამ ძალიან ბევრი ზარები შემოდის კარგი მანიკურის სპეციალისტი მინდა მოდით ახლა ვთქვათ კარგი რა კრიტერიუმს ნიშნავს. კარგი ნიშნავს იმას, როდესაც ბევრი მომხმარებელი ყავს და ერთი მიმართულებით მუშაობს. მოდი განვითარდით სხვა მიმართულებით, ნახეთ სხვა რაღაცეების. მეტყვით პრაქტიკული სემინარები. კი ბატონო, დაიგეგმება ეს პრაქტიკული სემინარებიც, არ არის პრობლემა, მაგრამ როდესაც თანხაზე მიდგათ, ხო, თქვენს კიდე თქვით, თანხასთან დაკავშირებით ეს ჩვენი სემინარი რა არ არის და გადავსებულია ყოველთვის დარბაზები. ჩემს პირად განვითარებას როცა ვზრუნავ, მიჯდება როგორც ფრენა, როგორც გზა, როგორც სემინარების ყოველდღიური 170 $, მაინც მინიმუმ ესეთია და ეხლა კიდე უფრო მეტი $-ები დამიჯდება, იმიტომ რომ სხვა ლეველზე გადავდივარ. აქედან გამომდინარე, თქვენ გეძლევათ საშუალება, რომ რაღაც შეისწავლოთ, ყოველ შემთხვევაში განსხვავებული რაღაც შეისწავლოთ, რომელიმე კომპანიიდან. არ არის ეს თანხა ძალიან დიდი, თუმცა რომ ჩვენ არ ვამახვილებთ მხოლოდ კომპანიაზე. რა თქმა უნდა, ეს არის სწავლა ტექნოლოგიებს. თუ თქვენ არ იცით ტექნოლოგიები, ვერც იმას დააფასებთ, რას შემოგთავაზებთ. მე ესეთი მიმართულება მაქვს. მე ვამბობ, თქვენ უნდა იცოდეთ კარგად ტექნოლოგია, რომ შეაფასოთ ჩვენი მასალების სიადვილე, ჩვენი მასალების ხარისხი, სხვანაირად არ გამოვა. ხა თუ დაგრძელების მიმართულებები არ იცი, მაშინ არც გეცოდინება რა არის თუნდაც გელჟელე, მაგალითად მე თქვენ გაქვთ უნიკალური. რატომ უნდა გამოვიყენო გელჟელე, თუ მე არ ვაკეთებ, აი ქალბატონ ელინს გავუკეთეთ ახლა ძალიან დავდებ დღეს ფოტოსურათებს და ჩვეულებრივი ჩხილები აქვს ქალბატონ ლენას და ეიჯები რატომ უნდა გამოვიყენოთ ან თქვა გელჟელი რაში უნდა გამოვიყენოთ თუ ეიჯებს არ ვაკეთებთ არა ან თქვა ნებისმიერ თაღოვანს მე ერთი რამეც მინდა აღვნიშნო ვინც ჩვენს პროდუქციას იყენებს ჩვენ რატო ვართ ესე თამამად რატო საუბრობთ ყველასთვის მოსაწონი ვერ იქნები, იმიტომ რომ ზოგი რაღაცას არის, აი მაინდა-მაინც იმ კომპანიას კაცო არ არის პრობლემა. ჩვენ ერთადერთი რაც ვიცით, რომ ექსკლუზიურად ჩვენი ბრენდი მარტო ჩვენთან არის, ყოფილა ხოლმე, არც პატენტია, სადმე ვერ ნახოთ, სულ რომ დაცეკვდოთ, არ ვიცი, გამოვიცხული ვარიანტია. ეს კითხვა მინდა გითხრათ, მე დამისვეს ესეთი კითხვა და მე გასაგებად აუხსენი ყველას. რომ ეს კომპანია, ანუ Love and Beauty, ესე შევარქვით კომპანიას, ესეთი სახელი აქვს, კი ბატონო. შეიქმნა მასალები, შეგროვდა ისე ეს მასალები, რომ იყოს საქართველოს ბაზარისთვის მორგებული. ვერავინ ვერ მეტყვის იმას, რომ ევროპის რომელიღაც სხვა ქვეყანა ქალაქში ნებისმიერ ადგილზე სჭირდება ზუსტად ის მასალები, რაც სჭირდება ჩვენ. ჩვენი ქალბატონები როგორღაც ხმარობენ თითებს და რაში ხმარობენ თითებს, რომელ საქმიანობაში წერენ, ეს შეიძლება ნებისმიერ სხვა ქვეყნის ქალბატონებისთვის უცხო იყოს. ამიტომაც ხშირ შემთხვევაში სემინარზე რომ ყოფილვარ მithქვავს, საქართველოში ეს არ გამოდგება. არ გამოდგება იმიტომ, რომ ჩვენ სხვანაირი ტიპის ადამიანები ვართ, სხვანაირად უდგებით ნებისმიერ საქმეს.
ამიტომ შეგროვდა მასალები იმის მიხედვით, განვითარდა მასალები იმის მიხედვით, როგორადაც საქართველოს ბაზარი მოიხოს. და ვითარდება კიდევ. თქვენ ვიცით უკვე და მე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ ხვალ, იმედია უკვე ხვალ თუ არა მაქსიმუმ ზეგ, ჩვენ დავდებთ აუცილებლად Facebook-ზე, ახალი პროდუქცია შემოდის ელბის, ეს არის 76 ფერი, აქედან არის 36 სულ ახალი გელ-ლაქი. ეს არის ახალი კოლექცია. ესე იგი, პოლიგელს ითხოვენ, არ ვიცი როგორ და მინდა ვთქვა, რომ ტონები არის 2 კამუფლაჟის და 1 გამჭვირვალეს. არის ეს კი ძალიან ბევრი რამე, შემოდის გელ-საღებავების 40 ფერი, შემოდის 3D აი 3D გელი. გითხრათ რომ 3D გელით არის ზუსტად თქვენი 3D გელებით არის გაკეთებული ყვავილებიც, ხალბატონი ყვავილების დედოფალაც, საკმაოდ ბევრი რაღაცები მაქვს აქ. კი, სხვა მასალებიც გამოვიყენე, მართალია, მაგრამ ძირითადი მასალები არის თქვენი მასალებით გაკეთებული. ეს უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ საოცრებები შეგიძლიათ. კი, ანუ ელბი აფართოვებს თავის ასორტიმენტს და მადლობა თქვენ დღევანდელი. არაფერი, სასიამოვნო იყო ხო, იცით რა არის, მართლა სახელმძღვანელოა დღევანდელი ეთერი და მართლა არ იკეთდება ის, რომ მხოლოდ აი ელბის კომპანია, კი, ეს არის თანხმედრაში, მაგრამ თქვენ როგორც აღნიშნეთ, მოხმარებელის რო ცოტა ასე ვთქვათ, ცოტა ეს დეტალები ვასწავლოთ. ისეთი ნიუანსები, რაც თქვენ დღეს თქვით, თუნდაც ის რაღაცა მტვერი, ეს არ აქცევენ მეორე ყურადღებას და ძალიან კარგი და სწორი აქცენტები იყო დღეს ამ ყველაფერში ასახული.